მოგესალმებით, ხაპატით რო გავოდინეთ დაწყება. მადლობას მოგახსენებთ ამ ცხელ ზაფხულის საღამოს რომ დრო გამონახეთ და პირდაპირ გადავალ მაშინ თემაზე. როგორც სათაურშივე არის ნათქვამი, საუბარი იქნება პოლიტიკურ ჰომოფობიაზე. ეს თავისთავად გულისხმობს მთელი აქცენტის გადატანას პოლიტიკურ დისკურსებზე, რომლებიც სახელდება თავად ამ სოციალური ფობიის საფუძვლად. პირდაპირ დასაწყისში განმარტავდი, რა იგულისხმება, ანუ პოლიტიკური ჰომოფობია ნიშნავს პოლიტიკურად მოტივირებულ ჰომოფობიას. ეს იგი მოტივირებული არის არა ვთქვათ გარკვეული ფსიქოლოგიური მექანიზმებით, არამედ მისი შინაარსი ის სიმბოლურად იგივდება გარკვეულ პოლიტიკურ სისტემასთან და ფობია ვლინდება მაშინ, როდესაც ამ პოლიტიკური სისტემის უარყოფა ხდება და სიმბოლურად ის გადაეცემა თუ გადაითარგმნება ჰომოფობიად, შეიძლება ესე თქვას, ან ჰომოფობიის ენაზე. თუმცა ეს იმდენად ჩახლართული და რთული ფენომენი მგონია, იმდენად ბევრი სხვადასხვა ხაზი და ჯაჭვი არის გადაკვეთილი ერთმანეთში და არეული ერთმანეთში, რომ გავარკვიოთ, რაზე არის საუბარი, მოგვიწევდა სათითაოდ დაშლა და დანაწევრება აი ერთმანეთში არეული სხვადასხვა კოდების, სიმბოლოების და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ბევრი სხვადასხვა ფაქტორის ერთობა არის, როდესაც ლაპარაკობ პოლიტიკურ ჰომოფობიაზე, მიუხედავად იმისა, რომ ისევ და ისევ ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ მოტივირებული არის პოლიტიკურად. ანუ პოლიტიკა თუ პოლიტიკური დისკურსები არის მამოძრავებელი და გამფორმებელი ფობიის ამ სახის. ახლა სანამ უშუალოდ ამ თემატიკის მე არ ვფიქრობ, თუ დღეს ვაპირებდი ამ ერთ ლექციაში ყველა კოდის გახსნას და გაშიფროს, უბრალოდ ეს იქნება ცდელობა ამ მიმართულებით მოძრაობის. შარშან 10 დეკემბერს ქვიარ ფორუმის მიერ ორგანიზებულ ორგანიზებაზეც მქონდა ამ შინაარსის მოხსენება. რამდენადაც ჩანაწერიც არ არსებობს, არ გამარჩამეთულება გამეორებად, თუმცა ვეცდები, რომ არ ბოლომდე არ გავიმეორო ის, რაც მაშინ ვილაპარაკე. თუმცა აი მაშინ პირველად ვცადე წამეკითხა პოლიტიკური, წმინდად პოლიტიკური კუთხით. ეს დღესდღეობით განსაკუთრებით საქართველოში, მაგრამ ვერ ვიტყოდი, რომ მხოლოდ საქართველოში, საქართველოამდე გამონაკლისი არ არის, საკმაოდ გავრცელებული პრობლემა არის. ანუ ჰომოფობია არ არის მხოლოდ ან მხოლოდ წმინდად ქართული ფენომენი. ჰომოფობია მიიღო უკვე საერთაშორისო მნიშვნელობა, შეიძლება ითქვას, მას ვაწყდებით ისეთ ქვეყნებშიც და ისეთ კულტურულ წრეებშიც, თითქოს სადაც მოულოდნელი იყო. ანუ დასავლეთის ქვეყნები რო ავიღოთ. ანუ და ეს ფობია ძლიერდება იმასთან ერთად, რომ ხდება სულ უფრო და უფრო მეტი სამართლებრივი სტატუსის მინიჭება ჰომოსექსუალური ურთიერთობებისათვის. შეგვიძლია დავინახოთ, რომ გარკვეულწილად ეს არის გვერდითი რეაქცია, ანუ ყოველთვის ერთს მოყვება მისი საწინააღმდეგო პოლიტიკურ პროცესებშიც და კულტურულ პროცესებშიც. მაგრამ მე ვიტყოდი, რომ რა თქმა უნდა ეს მუშაობს და ეს არის ერთ-ერთი ფაქტორი საქართველოში კონკრეტულად ამ ფობიის გაძლიერებისა, მაგრამ მას აქვს თავისი სპეციფიკური, შეიძლება ითქვას, გარკვეულად ქართული ნიშნები. ქართულ ნიშნებში გულისხმობ გარკვეულ გენეალოგიურ ჯაჭვს, რომელმაც შეიძლება განაპირობა ჰომოფობიის ასეთი სახით ჩამოყალიბება საქართველოში. დასაწყისისთვის მოკლედ შევნიშნავდი იმას, რომ რისი გამორიცხვაც მინდა და რაზეც არ მინდა დღეს ვილაპარაკო, ფსიქოლოგიური ფაქტორები. ფსიქოლოგიური ფაქტორები გაიყოფოდა და დაყოფდი ორ ნაწილად. ერთი შეიძლება იყოს და ეს არის ძალიან მცირე რაოდენობის, როდესაც ვთქვათ ფსიქოლოგიური თვალსაზრისით ჰომოფობია განპირობებულია პირადი ტრავმებით. ან თქვათ ყოფილა ადამიანი ჰომოსექსუალური ძალადობის სხვერპლი და შეიძლება მას ჩამოუყალიბდა შესაბამისად ის, რასაც ფსიქოლოგიაში ფობია ეწოდება,
ამ ურთიერთობის ამ ფორმის მიმართ, თუმცა ეს არ არის აუცილებელი რომ ასე ყოფილიყო, მაგრამ ეს დასაშვები ფაქტორი არის. მეორე ვარიანტი არის და ალბათ თუ ფსიქოანალიტიკური დისკურსიდან შევხედავთ, თუ პრიზმიდან შევხედავთ, ფსიქოანალიტიკური პრიზმიდან, ეს არის რა თქმა უნდა ლატენტური ჰომოსექსუალობა, ანუ არეალიზებული, ან მეორე მხრივ არეალიზებულში იგულისხმება, შეიძლება ეს იყოს რეალიზებული, მაგრამ გასაიდუმლოებული და ძალიან ხშირი არის და ეს აბსოლუტურად უნივერსალური ფაქტორი არის, როდესაც ადამიანი იმისათვის რომ დამალოს საკუთარი სექსუალური გემოვნება თუ ტემპერამენტი თუ ორიენტაცია რა ტერმინსაც მიმართ ვიხმართ, ინფო რადიკალური უარყოფით, ანუ სიძულვილის გამოხატვით. ეს საკმაოდ გავრცელებული ფორმაა და თქვა თუ ისევ მეორე თუ ფსიქოანალიტიკური პრიზმით შევხედავთ, ეს არის გამოწვევი ჰომოფობიის. და მესამე მომენტი, რომელიც ასევე ფსიქოლოგიურია, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ ჰომოფობი ადამიანი იტყუება. ეს არის სოციალური ფსიქოლოგიის კუთხით თუ შევხედავთ, სოციალურ ფსიქოლოგიაში აღწერილი ფენომენი, რომელსაც ეწოდება კონფორმიზმი, ან ზოგიერთი თარგმნის კონფორმულობას ქართულ შესატყვში. ანუ რას გულისხმობს კონფორმულობა ან კონფორმიზმი? მე შეიძლება არანაირად არ ვიყო პირადად არ მაწუხებდეს ეს თემა, არ გამაჩნდეს ჩამოყალიბებული მოსაზრება მის მიმართ, არც დადებითი, არც უარყოფითი ვიყო ნეიტრალური, ან შეიძლება რა ვიცი ნორმალურად მიმაჩნდეს, არაფერი საპროტესტო არ ქონდეს, მაგრამ რადგანაც უმრავლესობა ასე ფიქრობს, მეც გადავდივარ უმრავლესობის მხარეს და ვიცვლი შეხედულება. შეიძლება აქ უფრო ღრმა საფუძვლებიც ჩანდეს, რაზეც თქვა სოციალური ფსიქოლოგია ნაკლებად ლაპარაკობს, მაგალითად ის, რომ მე მინდა ვიყო ისეთი, როგორიც არის უმრავლესობა. და რამდენადაც და არანაირად არ მოვექცე თუნდაც ჩემი პოზიციის უმცირესობაში. აი თითქოს სხვა არის გავრცელებული მოსაზრება, ყველა ადამიანს უნდა გამორჩეულად გამოიყურებოდეს, იცვამდეს, რაღაცა საკუთარი ინდივიდუალურ სახეს ქმნიდეს, სინამდვილეში ეს ძალიან მოჩვენებითი ფაქტორია და ამის უკან პირიქით დგას უმრავლესობასთან გაიგივების და მსგავსების ინსტინქტი. ადამიანი, რომელიც ვთქვათ, გარეგნული ნიშნებით ცდილობს, რომ განსხვავებული იყოს ძალიან ხშირ შემთხვევაში და გონია, რომ ის განსხვავებულია, ამ დროს იმეორებს სწორედ უმრავლესობის, აი მოდა, რასაც ქვია, რა, მოდას აყოლილობა. Ну, если тебе гвизлия, так сказать, социальной психологии скутхи чехкету, то есть конформизмы. Ану, шен ицмам исе, да გამოიყურები исе, როგორც უმრავლესობა და რაც модаში არის. რა თქმა უნდა, აქ კიდევ ერთი ნიუანსი შემოდის, უმრავლესობა ეს უკვე პოლიტიკურ შინაარსში იცავს. უმრავლესობა ძალაუფლებასთან იგივდება. ანუ შეიძლება ესე არ იყოს, შეიძლება თქვათ, რომელიღაცა უმცირესი ჯგუფი მართავდეს ქვეყანას და კონდეს მას თქვათ პოლიტიკური ძალაუფლება. მაგრამ მიუხედავად ამისა, უმრავლესობის ფაქტორი ყოველთვის გულისხმობს აი თემურ პრინციპს, თემს რაც წადია მას იზამს. ანუ უმრავლესობა და უმრავლესობაში ყოფნა არის დაცულობის, ერთგვარი კომფორტის გარანტი, რამდენადაც იმ მხარეს არის ძალაუფლება და რომ მხარესაც არის ძალაუფლება, შესაბამისად იქ უნდა მოიაზრებოდეს ჭეშმარიტებაც. და შეგვიძლია ვთქვათ, რომ სოციალური ფსიქოლოგიაც ფაქტობრივად პოლიტიკურ რიშინარსის მოდელს ქმნის. შეგნებულად თუ შეუგნებლად, ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ეხლა ეს ვთქვათ ზოგადი დახასიათებები, რაც შეიძლება ყოფილიყო და ეხლა გადავალ უფრო კონკრეტულზე, იმიტომ რომ რამდენადაც მაინც არ მინდა ზოგადი საუბარი გამომივიდეს და უფრო მეტად ქართულ თემატიკას შევეხოთ. დავიწყებ ერთი ანეკდოტური ისტორიით, რომელიც მე მახსენდება სკოლის ასაკში და დარწმუნებული ვარ, რომ აბსოლუტურად ყველას, ვინც აგზარდებით, მოსმენილი გაქვთ ეს ისტორია სხვადასხვა ვარიაციებში. ეს არის, ამას დავარქმევდი ჰიტლერის გემს. რომ ჰიტლერმა პირველი ვერსია, ნუ ეს არის ალბათ ჩემთვის 80-იანი წლების დასაწყისი, ვარ სკოლის მოსწავლე და უცებ შემოდის მასწავლებელი,
და გვიყვება ისტორიას. მე როგორც გავიგე, მას როგორც ჩანს ავალებდნენ კიდევაც რაღაცა ტიპის პროპაგანდისტულ საქმიანობას. უმზადოდ ისეთი ნახევრად გულგრილად ატარებდნენ, იმიტომ რომ მე უკვე მომარაგდავ საბჭოთა პერიოდს შევესწარი და იქ უკვე სერიოზულად არავის არც ჯეროდა და არც სურდა ამის კეთება. ისეთი მექანიკურად მიყვებოდა. კერძოდ ის რომ როგორ მოაგვარა ჰიტლერმა ნარკომანიის პრობლემა გერმანიაში. ეს ცნობილი მითი ასეთ შინაარსის არის, რომ მან შეკრიბა ყველა გერმანელი ნარკომანი, შესვა გემზე, იქ იყო რაღაც ცოტა ესეთი გამხატრულებული ფორმებიც, რომ ბლომაც მორფინისტი, მაშინ ნარკომანი სიტყვა არსებობდა. ხო, ეს მის პერიოდია, როცა სიტყვა ნარკომანი არ ვიცით, ეს ლაპარაკია მორფინისტებზე. ეს მორფინისტები შეკრიბა, იქ მორფიც ბლომაც მისცა, გაუშვა ზღვაში გემით და ჩაძირა. და ასე მოგვარდა ეს პრობლემა. აი ეს მოგვიყვა ჩვენ მასწავლებელმა, რომ აი ეს მოაგვარა ჰიტლერმა ნარკომანიის პრობლემა, მორფინისტების პრობლემა. ეს სხვადასხვა ვარიაციებში ბევრჯერ მომისმენია. და 90-იანი წლების ბოლოს საქართველოში უკვე ეს მითი აბსოლუტურად ყველა კომპონენტი არის შენარჩუნებული, მხოლოდ მორფინისტის ადგილს იკავებს ჰომოსექსუალი. ერთ-ერთზე მხოლოდ და მხოლოდ ერთი ელემენტი ჩაენაცვლა. შემიძლია მე Facebook-ზე დავპოსტე, მაგრამ ახლა ტექსტსაც ვაპირებ წერილობით რადიო თავისუფლებისთვის და იქ უშუალოდ იმ ლინკსაც დავდებ. 2000-იან წლებში უკვე არც მეტი არც ნაკლები გიგა ლორდკიფაინძე, რომელსაც მარი ბროსეს ქართველოლოგიის ფუძემდებლის ძეგლი ჩამოხსნეს და დაუდგეს მას ძეგლი და ისტორიული ლერმონტოვის ქუჩას მოაჭრეს ბოლო ნაწილი და ეწოდეს მისი სახელი ჩემთვის აბსოლუტურად გაუგებარი მიზეზების გამო, იმიტომ რომ ადამიანი რომელიც იყო კონფორმიზმის და კორუმპირებულობის გარკვეული თვალსაზრისით სიმბოლო საქართველოში, ციგნი ფიცისას ავტორი, ანუ პარტიულ პოლიტიკური დაკვეთების შემსრულებელი, საშუალო ხარისხის ხელოვანი, შეიქმნა რაღაცა საკულტო ფიგურად, გაუგებარია რის გამო, მაგრამ ეს არ არის მნიშვნელოვანი. გიგა ლორდკიფაინძე ახმოვანებს ზუსტად ამ მითს, ეს გამოქვეყნდა გაზეთ ასავალ და ასავალში, რომ ჰიტლერმა ერთადერთი კარგი რაც ქნა, შეკრება ყველა ჰომოსექსუალისტი და ჩადასვა გემზე და ჩაძირა. გასაგებია, მესამე რაიხი ჰიტლერის პერიოდი ცნობილი არის რეპრესიული პოლიტიკით ჰომოსექსუალების წინააღმდეგ. ეს კონკრეტულ თარიღს და კონკრეტულ ისტორიულ მოვლენასაც უკავშირდება, ეს არის 1924 წელი, როდესაც ჰიტლერმა გაანადგურა ერთღამეში SA, ეს ორი ორგანიზაცია პარამილიტარული, რომელიც მას ხელი შეუწყო მისი პარტიის გამარჯვებას, SS და SA და SS-ის, ანუ ჰაინრიხ ჰიმლერის მეთაურობით, მისი დახმარებით იქნა ერთღამეში, რომელსაც უწოდეს გრძელი დანების ღამე, მთელი SA-ს ხელმძღვანელობის განადგურება. და უკვე არსებობს ეს მოსაზრებები და არამხოლოდ გერმანიაში, არამედ საბჭოთა კავშირშიც, რომ SA არის ჰომოსექსუალთა ხელმძღვანელობა, არიან ჰომოსექსუალები, ნუ აქ პირველ რიგში იყო ერნსტ რომზე საუბარი, ერთადერთ ადამიანზე, რომელიც ბედავდა ჰიტლერისთვის შენობით მიემართა და ის მერე უკვე ჰიტლერმა აიძულა, რომ თვითმკვლელობით დაემთავრებინა ცხოვრება დაპატიმრებულს. ეს კიდევ ის იყო მეგობრული ჟესტი მის მიმართ და აი აქედან და მანამდე, სანამ ეს გრძელი დანების ღამე და შემდგომში მესამე რაიხში ჰომოსექსუალობის კრიმინალიზაცია მოხდებოდა, საბჭოთა პროპაგანდა იყენებს ჰომოსექსუალობას ნაცისტური გერმანიის დისკრედიტაციის მიზნით და აი ამ პროპაგანდის პირობებში წარმოიშობა საბჭოთა კავშირში იმავე დროს ამგრძალავი მუხლი, სისხლის სამართლის მუხლი იქნება, რომელთაც იგრძალება ჰომოსექსუალური ურთიერთობები. ეს თქვათ გარკვეული ისტორიული ფონი და ნუ იყო ამ მუხლის თანახმად პატიმრობა საბჭოთა პერიოდში ჰომოსექსუალობისათვის და ძირითადად რამდენთან შემთთვის ცნობილი არის, მას იყენებდნენ პოლიტიკური მოწინააღმდეგე დისიდენტების ან მოდისიდენტო ელემენტების წინააღმდეგ. იმიტომ რომ თქვა მთელი რიგი ცნობილი ადამიანების საბჭოთა კულტურის წარმომადგენლები, მარტო ისო დავასახელოთ, რა ვიცი, სვიატოსლავ რიხტერი, მისი მეუღლე ნინა დვორიაკი,
და ასე შემდეგ ძალიან ბევრი ადამიანი ცნობილები იყვნენ ისინი და ჰომოსექსუალები, მაგრამ მათ ხმას არავინ არ ცემდა, ის იყო ქვეყნის პრესტიჟი და პირიქით მაქსიმალურად კარგ პირობებში სუქნიდნენ მათ. და გამოიყენებოდა თქვათ იგივე სამღვდელოების ან დისიდენტების ან თქვათ იგივე ფარაჯანოვის საქმე რო გავიხსენოთ, ძალიან ესეთი ცნობილი ადამიანი, რომელიც მერე აფიშირებს პატიმრობის შემდგომაც და თქვენ YouTube-ზე შეგიძლიათ მისი 1988 წლის ჩანაწერი მოისმინოთ, სადაც ის ამბობს, რომ მან აცდუნა 300 კომპარტიის წევრი და მამაკაცი და ასე შემდეგ. სიამაყი ტყვება ამ ისტორიებს ჯერ კიდევ იმ პერიოდში, როდესაც საბჭო კავშირი არსებობს და ეს მუხლიც მოქმედებს. კადრებზე ქონდა მე აბრა გაკეთებული პატრონის შედეგ, რომ ასახსოვს ეს საავეცკი პედერასტიული პარაჯანი. ან ის მიბმა პირდაპირ ჰომოსექსუალობის საბჭოთა ტრადიციასთან თუ საბჭოთა კანონმდებლობასთან, მგონია რომ არ არის ბოლომდე სწორი. რა თქმა უნდა, ერთ-ერთი გამაპირობებელი ფაქტორია. დავიწყებდი თვითონ ამ მითის გაჩენით, ჰიტლერი, რომელიც ანადგურებს გემზე სვამს და ანუ სრულ განადგურებას ეწევა. რა თქმა უნდა, კიდევ ემოვრებ მესამე რაიხში ჰომოსექსუალები ებრაელებთან, ბოშებთან, კომუნისტებთან და სოციალ-დემოკრატებთან თუ ყველა ტიპის განსხვავებული შეხედულებების პოზიციების ან ეთნოსის წარმომადგენლებთან ერთად იყვნენ სწორედ სამიზნე სხვერპლი ნაცისტური რეპრესიების, მაგრამ არავითარი გემი და გემის ჩაძირვა და მსგავსი სისულელეები არ მომხდა რაც ნარკომანის წინააღმდეგ, ნარკომომხმარებლის წინააღმდეგ და არც ჰომოსექსუალთა წინააღმდეგ. ბელგიაშიც და გერმანიის სხვადასხვა ქალაქებში არის მემორიალები ჰომოსექსუალ სხვებთა ხსოვნის რამდენიმე თან. საინტერესო არის თვითონ ამ მითის სტრუქტურა, იმიტომ რომ ჰიტლერი საბჭოთა იდეოლოგიაშიც და არა მარტო იდეოლოგიაში თქვა სახელმწიფო დონეზე, არამედ ხალხისთვისაც ეს არის მტრის სახე. კი არის რაღაცა 1 2 3 შეიძლება რაღაც მარგინალური ფიგურა არსებობდეს, რომელიც თქვათ საკუთარ თავს იჯერს თქვათ პოზიციას გახსენებიდან, რაც შემიძლია, რომ თქვათ ფაშისტური სიმბოლიკა, ნაცისტური სიმბოლიკა და ჰიტლერისადმი რაღაცა პირიქით რაღაც საკულტო ფიგურა წარმოდგენა, მაგრამ ის უმარგინალურესი გამონაკლისებია, რომ საბჭოთა ცნობიერებაში ჰიტლერი არის მტრის სახე და ამავე დროს მტრის ხატება ჩადის რაღაცა კარგს მისასალმებელს. ეს ძალიან რთული სტრუქტურა მგონია თავად ამ მითის, რომელიც არის პოლიტიკური შინაარსის მითი. ან და გულისხმობს რას? ანუ ეს არის განადგურება არა უბრალოდ უცხოსი, იმიტომ რომ ნარკომანიც და ჰომოსექსუალიც არის შენიანი. ანუ თქვა თუ ებრაელისადმი ნაცისტს აქვს დამოკიდებულება, რომ ის არის უცხო და მტერი, რაც ფაქტებში ფაქტო არ არის, ეს გასაგებია, ის აბსოლუტურად ასიმილირებული გაგერმანელებულები იყვნენ ის ებრაელები, მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა. იქ შეიძლება თქვა, რომ ის არის უცხო და აქ თავისიანზე არის ლაპარაკი და შესაბამისად ამ ფორმით გადმოდის საბჭოთა კავშირშიც. და მე ვიტყოდი, რომ ამ მითის გაჩენას პირველადი ფორმით, ანუ მორფინისტების განადგურება აქვს ძალიან პირდაპირი ახსნა და ეს უკავშირდება საბჭოთა ინტერვენციას ავღანეთში, რომლის შემდგომაც საბჭოთა კავშირში იწყება ნარკომანიის, ნარკოტიკების, ანუ ოპიატი პროდუქტების შემოტანა ავღანეთიდან და მასობრივი მოხმარება. და საბჭოთა კავშირი დგება სერიოზული პრობლემის წინაშე. არ ყოფილა საბჭოთა კავშირში ისეთი კაცრი კი არა, შედარება არა რა, ბარბაროსული კანონმდებლობაც დღეს დღევანდელ თანამედროვე საქართველოში არის. საბჭოთა კავშირი ამ პროცესით არის ჰუმანიზმის გამოხატულება, იმიტომ რომ მე მახსოვს თქვათ იგივე ჩემზე უფროსები, თქვათ ვინც დაუკავებიათ გაჩხერვის მომენტში, მაგრამ მაქსიმუმი რაც იყო დაკავება რაღაცა და შემდგომში აღრიცხვაზე აყვანა. 5 წლის განმავლობაში ისინი არიან აღრიცხვაზე აყვანილები და პერიოდულად თქო წელიწადში ერთხელ ვიღაცამ შეიძლება შეამოწმოს ინსპექტორმა და ნახოს აბა რა საკეთებს, კიდე იჭირავს თუ არა. აი ეს იყო ყველაზე ხო, ესეც ნაწილი არის ამ ყველაფრის არა. და ამავე დროს იწყება პროპაგანდა საბჭოთა ტელევიზიით, მე მახსოვს ეს ბავშვობიდანაც, რაღაც ნარკომანი ავადმყოფობა, უკურნებელი ავადმყოფობა და ასე შემდეგ. და ამ ფონზე ჩდება ესეთი მითი და შესაბამისად ნარკომომხმარებლის როგორც დაავადებული ნაწილის რაღაც საზოგადოების ავადმყოფი ნაწილის განადგურება.
და აი ეს დავადესნეულებული ორგანო, რომელიც უნდა მოიკვეთოს, იმიტომ რომ მას ესე რაღაცა დეგრადირებული სამარცხვინო სახე და შესაძლო არის რაღაცნაირად აი ამის ნაცისტებისთვის გადაწერა და ნაციზმი როგორც ევგენიკის პრინციპზე აგებული იდეოლოგია ფაშიზმის ზოგადად, რომ ვიღაცა ვინც არ არის არიული რასის წარმომადგენელი ან თანდაყოლილი რაღაცა მათივე განსაზღვრებით ნაკლოვანებას ატარებს და ვიცით ან მიდიოდა სტერილიზაცია ან ფიზიკური განადგურება მესამე რაიხში. შეიძლება აი ამ ყველაფრის დამახინჯებული, ტრანსფორმირებული სახე დავინახოთ ამ მითში. მაგრამ თავარი პრობლემა რა არის? ანუ მითის შინაარსი, მითის გზავნილი არის ის, რომ გარკვეული კატეგორია საზოგადოებისა არ შეესაბამება საზოგადოების იდეალებს. როგორი უნდა იყოს ის საზოგადოება და შესაბამისად გაიცემა სანქცია, სასურველია მათი მოსპობა, მათი ჩამოცილება, მოკვეთა, როგორც დაავადებული ორგანოსი სხეულიდან ამოკვეთა. ანუ საკმაოდ ესეთი ფაშისტური, ტიპიური ფაშისტური მითი. მაგრამ ეს მითი არ ვიცი რამდენად ზოგად საბჭოთა წარმოშობის არის. მაგრამ მე მხოლოდ საქართველოსში მაგ მოსმენილია, თქვა და რუსებისგან არ გამიგია ესეთი რაღაცა, რომ დაებრალებინოთ ჰიტლერისთვის მორფინისტების განადგურება ან შემდგომში ჰომოსექსუალთა განადგურება. მაგრამ 90-იან წლებში როგორც ვიცი, 93 წელს შემოვიდა ქართულ ენაში სიტყვა ჰომოსექსუალი საერთოდ, არა? ნინო მგონი ეს აი რაღაც ესე მახსოვს. 1993 წელს. ხოთ ესეთი ფორმით რუსულიდან გადმოტანილი ჰომოსექსუალისტი, რაც თქვა თავისთავად ნუ აბსურდია, ნუ სტი და იზმი არის იდეოლოგიის მიმდინარეობა, არა? და ნუ ჰომოსექსუალობა არ არის იდეოლოგია. ეს გარკვეული ბუნებრივი მდგომარეობა არის და ნუ ისტი ვერ იქნები და მიმდევარი. ხო, ნუ ეს დამახინჯებული ფორმით, მაგრამ საინტერესო არის რა ფორმით ჩდება თავად რუსეთში. და აი ეს რუსული დისკურსი რა შინაარს დებს მასში. ეს არის უკვე 90-იანების დასაწყისშივე ეს სახელწოდება იბადება კონსერვატორულ ნაციონალისტურ რუსულ დისკურსში, რომელიც საკუთარ თავში მოიცავს უკვე მაშინ ანტიდასავლურ განწყობებს. პირდაპირ დავასახელებდი ერთ კონკრეტულ ადამიანს, ეს არის ჟირინოვსკი. შეგვიძლია ვნახოთ მისი 90-იანი წლების თუნდაც პირველი თუ მეორე ნახევრის გამოსვლები და ყოველთვის არის ეძი პიდარი ევროპელებზე დასავლეთზე საუბრისას, ის ყოველთვის დამახასიათებელ ნიშნად იყენებს სიტყვა პიდარს. და შესაბამისად იგივდება დასავლეთი ჰომოსექსუალობასთან. მაგრამ იგივე, ხა შეგვიძლია გავიხსენოთ საბჭოთა პერიოდში ფეხბურთზე ბავშვობაში ძალიან მიყვარდა და მქონდა აბონემენტიც და დავდიოდი დინამოს თამაშებზე, ძალიან ადრეული ბავშვობა არის. აი სადღაც ესე რა ვიცი 10 წლის ასაკიდან ალბათ. მაშინ და ეს მახსოვს უძია პიდარას შეძახილები, მაგრამ იქ არ არის ლაპარაკი ჰომოსექსუალობაზე. ხო, ეს სიტყვა არა პედერასტი, ანუ პიდარასტი, ეს კაი ჟარგონი არის შეურაცხყოფელი ფორმა უცხო ცუდის აღნიშნელი. და მისი სექსუალური შინაარსი არავინ არ იცის, არავითარი ამის გაცნობიერება, რომ რაიმე ტიპის სექსუალურ შინაარს ატარებს, არ არის. ეს არის უბრალოდ ცუდი ადამიანი, უცხო ბოროტი, ჩაგვრელი, იმიტომ რომ საჯს ძალაუფლება აქვს, არა, და ის გაგებინებს ან არასწორ გადაწყვეტილებებს იღებს, ჩაგრავს და შენ მასზე შურს იძიებ ამ სიტყვის გამოხატულებით, ანუ შეურაცხყოფელი ფორმით. მაგრამ კიდევ მეორებ აქ ვერ დავინახავ ძალიან და მოვინდომოთ, რომ აუ გავაიგივოთ აუცილებლად სექსუალურ შინაარსებს. არა. და 90-იან წლებში პირველად იგივე საბჭოთა ქვეყნებშიც, მე მაინც ჯერჯერობით რუსეთს ავიღებ, ნუ 90-იან წლების რუსეთი დღევანდელთა შედარებით, რა თქმა უნდა, ბევრად უფრო დემოკრატიული არის. ნუ დემოკრატიული იმითაც, რომ ცენტრალური ხელისუფლება სუსტია, არის უმასშტაბო კორუფცია და შესაბამისად ამ ამსეთ პირობებში არის მეტი თავისუფლება, არსებობს გეი კლუბები, მთელი რიგი ინფრასტრუქტურები, ეს არ არის დამალვადი, გამოდის იბეჭდება რაღაცები, ჟურნალები გამოდის, საკმაოდ პრესტიჟული ჟურნალებიც და ასე შემდეგ. ანუ
ფაქტობრივად აფიშირება ხდება. და აი აქ ჩდება უკვე მე ვიტყოდი კულტურული და პოლიტიკური შინაარსის პრობლემა თავად რუსეთში. ეს უკავშირდება რუსეთის, ანუ საბჭოთა კავშირის ამ შემთხვევაში როგორც იმპერიის დანგრევას და განადგურებას. და იმ შოკს, რომელიც რუს ნაციონალისტებში თუ რუსულ იმპერიალიზმში იწვევს იმპერიის დაშლა. დაშლა და მისი ფაქტობრივი კაპიტულაცია დასავლეთის წინაშე. იმიტომ რუსეთის, რუსეთს ეუფლება ეკონომიკურათაც და პოლიტიკურათაც დასავლეთი, დასავლური ფირმები, კორპორაციები შემოდიან, იწება, ჩდება მაკდონალდსები, რა ვიცი, სნიკერსები, ეს შეგრებულად ვახსენებ, ეს ფოტოშოპს ეკუთვნის. არა მხოლოდ ჯირინოვსკი ხმარობს ესეთ ტერმინებს, ამეთ ცნობილ რუს წერალს, საკმაოდ კარგ რუს საბჭოთა პერიოდის წერალს, საქართველოსი ცნობილს ნეგატიური შინაარსით, ვალენტინ რასპუტინს. რასპუტინის ინტერვიუ იყო 1993 წელს, სადაც მან თქვა, რომ სანამ ეს სნიკერსებს და მაკდონალდსების ფონზე მე აღარ შემიძლია და წერა. და თუ ესე გაგძლდა, საერთოდ ვეღარაფერს ვეღარ დავწერ. იმიტომ რომ ჩემი შემოქმედება და ცნობიერება და ენა არის მიბმული რუსულზე და რუსულ იმპერიულ ცნობიერებაზე და როდესაც ეს განადგურდა და დაიშალა და ვინ გაანადგურა? აი ეს არის. გვჩდება ვიზუალურად უცხო. ეს უცხო არ არის არც ევროპელი, არც ამერიკელი, ეს არის რუსი, რომელმაც შეიცვალა თავისი გარეგნობა. და ეს ძალიან ტრავმატული არის, უბრალოდ რუსეთის მაგალითს ვიღებ, ორი თვალსაზრისით, ერთი რომ ჩვენ ძალიან კარგად პირდაპირ კავშირში არის საქართველოსთან და პლუს ამას ემატება რუსეთს გამოუვლია ყველაზე გამორჩეულად და შეიძლება ითქვას სწრაფი ტრანსფორმაციები, ანუ ის ტრავმა, რომელიც რუსეთს მიაყენა პეტრე პირველმა ჯერ კიდევ მე-17 საუკუნის ბოლოს და მე-18-ის დასაწყისში, ანუ იძულებითი ევროპეიზაცია და იქაც არის ვიზუალურ რეაქცენტები. მან შეურაცხყოფა მიაყენა რუს მამაკაცს, როდესაც გაპარსა წვერები და ჩააცვა ევროპულად და ეს რაღაცა გრძელი კაბები ჩამოვა, წაართვა, გახადა და ევროპულად გამოაწყო და ნუ ფაქტობრივად საბჭოთა ისტორია ხსნიდა ამას, რომ ეს არის ორი საუკუნით ნახტომი წინ რუსეთის პეტრეს რეფორმები, მაგრამ პეტრემ დააკარგვინა რუსეთ სახე. და მართლაც ესეა, ანუ უცებ მათ კაპიტულაცია მოახდინეს ევროპული კულტურის, თუნდაც ყოფით დონეზე ევროპული კულტურის წინაშე. და აქედან ეს უკვე ორი ხაზი, ანტი დასავლური სლავოფილები, მე როგორ მე-19 საუკუნეში და რუს და მედასავლეთეები და მათი მუდმივი დაპირისპირება რუსეთში. და მეორედ ხდება ეს უკვე არა შიგნიდან, რო თქვათ, რუსეთის იმპერატორი ან მეფე აიძულებს რუსებს შეიცვალონ გარეგნობა, თუნდაც იმის სანაცვლოდ, რომ ამ დროს რუსეთი გამარჯვებული სახელმწიფოა და დიდ იმპერია, მსოფლიო ჯერჟავად იწყებს ჩამოყალიბებას, ეს კომპენსაცია არის, რასაც პეტრე აძლევს. ამის სანაცვლოდ 90-იანი წლები არის საბჭოთა იმპერიის განადგურება, მარცხი, ეკონომიკური კოლაფსი, ყველაფერი ნადგურდება. და იწება ფაქტობრივი რუსეთის კოლონიზაცია. ჩვენ გულწრფელად შეგვიძლია გავუგოთ კიდევაც იმ ხალხს, იმიტომ რომ რუსეთი იქცევა კოლონიად. დასავლური თუ აღმოსავლური არ აქვს მნიშვნელობა. ანუ ერთდროს სოფლიოს მაზანზარებელი იმპერია ერთი ხელისმოსვლით დაიშალა და მიდის მისი კოლონიალიზაციის პროცესი. და აქ საჭიროა ვიღაცა ტრის ხატი მოიძებნოს. აქ უკვე და ტრის ხატი, რომელსაც რომის ვიზუალიზაცია მოხდება. ზოგადად ხატი ამას გულისხმობს, არა, ბიზანტიური გამონაგონი რომ ხედავ, ეს არის ვიზუალი მისი და მას ცემთ აყვანს ან მას უარყოფ, ებრძვი ხატმებრძოლეობის მომენტიც რო ავეღოთ. ხდება მისი ვიზუალიზაცია და იქმნება, შეიძლება ითქვას, აი როგორც ფრანკენშტაინი შეკოწიწებით სხვადასხვა გვამისგან არის, მაგრამ გადანერგვით და ასე შემდეგ, ანუ შექმნა გარკვეული სინთეზით აი ამ ტრის ხატის და მას ენიჭება, ის იღებს ჰომოსექსუალის გარეგნობას და შინაარს. და შესაბამისად ის ჰომოსექსუალი არის უცხოელი. ანუ იგივე რუსი, რომელიც ანთროპოლოგიურად განსხვავდება
ტრადიციული რუსისაგან ატარებს საკუთარ თავში იმ ნიშნებს, რომელიც არ არის რუსული, ეს უცხო არის, შემოგზავნილი უცხო არის. და შესაბამისად ის შემოგზავნილი უცხო ატარებს საფრთხეს, რომ ის სხვებსაც მოწამლავს, ანუ რაღაცა კეთროვანი და აქ ვხედავთ უძველეს უცხოსადმიშიშის პარადიგმებს. ჩვენ ვიცით ეს სახარებიდან, ვიცით ეს, ვიცით ანუ იმ პერიოდიდან, გვიან ანტიკური ხანიდან, და ზოგადად ეს უნივერსალური პარადიგმა არის უცხო და სახიფათო, ეს არის დაავადების მატარებელი, რომელიც გადამდები არის. ამიტომ აუცილებელია ის მოაქციო იზოლაციაში. ჩვენ ხედავთ ამას ჯერ ქრისტიანების მიმართ, რომ ისინი არიან კეთროვანები, ისინი არიან და აქ სექსუალური შინაარსი ჩდება, რომ ისინი ორგიებს აწყობენ, იქ ბავშვებს კლავენ და მაცის ხსვამენ, ინცესტს მისდევენ და ასე შემდეგ. მოგვიანებით ქრისტიანობა იგივე ბრალდებას უყენებს ებრაელებს, კუდიანებს და ასე შემდეგ. და მე მწვალებლებს, რა თქმა უნდა, ეს სამი ძირითადი კატეგორია. რომ ისინიც რაღაცა იმ და ხშირად არის სწორედ სექსუალური შინაარსის დანაშაულებებზე თუ რაღაც აღვირახსნილობებზე საუბარი. აი ეს შეგვიძლია ავიღოთ ისევ და ისევ უნივერსალურ პარადიგმად. მე ხო ვცდილობ, რომ მოახლოვდე იმ წარმოდგენებს, რომელიც ჩნდება საქართველოში. და აქ არის უნივერსალურიც და აქ არის სპეციფიურად ქართული მომენტებიც. ეს სპეციფიკურად ქართული მომენტები თანდათანობით ყალიბდება და ვითარდება 90-იან წლებში, იმიტომ რომ 90-იან წლებში ძალიან სუსტად, იმიტომ რომ 90-იან წლები საქართველოში არ არის იმისი პრობლემა, რომ დასავლეთი შემოვიდა და კოლონიალიზაცია სახდეს ჩვენსას, აქ სხვა გაჭირვება არის, აქ არის მძიმე ეკონომიკური გაჭირვება, პირველი ნახევარი არის ომი და ტერორი და ტერაქტები, მეორე ნახევრიდან იწყება უკვე სტაბილიზაცია და მე შემიძლია დავასახელო კიდევ ერთი მნიშვნელოვანი თარიღი, ეს არის 1997 წელი. მნიშვნელოვანი არის იმ თვალსაზრისით, რომ 97 წელს მოკლეს ამერიკაში ცნობილი მოდის დიზაინერი ჯანი ვერსაჩი. და ჯანი ვერსაჩის მკვლელობა გააშუქა რუსთავი ორმა. და რით არის მნიშვნელოვანი, ამ დღეს ქართულ მედიაში გაიჟღერა პირველად სიტყვა გეი. ჯანი ვერსაჩი იყო გეი. და ის მოკლა თავისმა მამაკაცმა პარტნიორმა თუ ვიღაცა დაქირავებულმა, რომელთანაც ის სექსუალურ კავშირში იყო. აქ უკვე კიდევ ახალი დამატებითი მომენტი, ჯერ ერთი ჩდება სიტყვა და მე მინდა ვთქვა, რომ სიტყვის გაჩენა, ანუ ამ შემთხვევაში არა ცალკეული სიტყვის, არამედ დისკურსის გაჩენა საფუძველს ქმნის ამ დისკურსში ჩაიდოს გარკვეული შინაარსები და მისგან აღმოცენება დაიწყოს უკვე პოლიტიკური შინაარსის ფობია. პოლიტიკური შინაარსის გარკვეული ტიპის პროექციები იწყება და მიემართება უკვე ისევ და ისევ გარკვეული ფორმების წინააღმდეგ. და ეს გარკვეული ფორმები არის სწორედ ამ შემთხვევაში იდეალური დამთხვევა დროსა და სივრცეში ჰომოსექსუალობასთან. ახლა ამ პოლიტიკურ, საერთაშორისო პოლიტიკურ კონიუნქტურას თუ ავიღებთ, 90-იანი წლების ბოლოს, მაგრამ განსაკუთრებით 2000-იანების დასაწყისში საერთაშორისო ცვლილებები არის თვითონ კანონმდებლობის თვალსაზრისით ევროპის ქვეყნებში ჩდება ერთსქესიანთა ქორწინებები ან ცხოვრების პარტნიორობა. Lebens Partnership ალბათ ესე ვითარგმნა. Потом პარტნიორული სამოქალაქო პარტნიორობები. სამოქალაქო პარტნიორობები სხვა შორის ისიც არის საინტერესო, რომ ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ ჰომოსექსუალური სპეციფიკა, აქ არის ჰეტეროსექსუალური ურთიერთობების არა ქორწინებით, არამედ სხვა სტატუსის მიღებით, სამოქალაქო კავშირის დამყარება. Потом თანაცხოვრების, რომელსაც იურიდიული სტატუსის სიენიჭება და არ ქვია მას ოჯახი, ან და ეს ვრცელდება ჰომოსექსუალურ ურთიერთობებზეც. 2001 წელს გერმანიის ბუნდესტაგი, პარლამენტი იღებს ამ კანონს, 2004 წელს ესპანეთი იღებს ყველაზე რადიკალური შინაარსი შეიძლება ითქვას, სრულ გათანაბრებას ტრადიციულ ოჯახთან, ერთსქესიანი ოჯახების.
ყველანაირი იურიდიული ფორმით, ოჯახის სტატუსით, მემკვიდრეობა, ნუ ეს პარტნიორობის შემთხვევაშიც არის მემკვიდრეობა, მაგრამ ბავშვის აყვანის უფლებით და ასე შემდეგ. ყველაზე ახლა რატომ არის საინტერესო ესპანეთის შემთხვევა, იმიტომ რომ ესპანეთი, რომელსაც ფრანკოს დიქტატურაში აქვს ნახევარი საუკუნე გატარებული, არის კათოლიკური ქვეყანა, გამორჩეულად ძლიერი ტრადიციებით და რელიგიურობით. ესპანეთი იყო, მე მგონი, ბოლო დასავლეთ ევროპის კათოლიკური ეკლესია, კათოლიკური ქვეყანა, სადაც სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდებოდა ეკლესია და სახელმწიფო უხდის გადასახადს, აი როგორც საქართველოში, აი უხდიდა გადასახადს ეკლესიას. და 2004 წელს გაიმარჯვა არჩევნებში სოციალისტურმა პარტიამ და პრემიერ-მინისტრ ხოსე როდრიგეს საპატეროს მეთაურობით და ფაქტობრივად ერთი ხელის მოსვლით მოახერხა ამ მთავრობამ რადიკალური ცვლილებები. გარდა იმისა, რომ ფრანკოს ძეგლები ჩამოხსნა, ეკლესიას შეუწყვიტა დაფინანსება და შემოიღო ყველაზე რადიკალური ფორმის ჰომოსექსუალური ქორწინება. და აქედან მოყოლებული შეიძლება ითქვას, რომ უკვე აგორდა გარკვეული პროცესი 2000-იანი წლების დასავლეთში. ეს უკავშირდება სწორედ საკანონმდებლო ცვლილებებს მთელი ევროკავშირის იქნება თუ ამერიკის ცალკეულ შტატებში, შემდგომში უკვე ფედერალურ დონეზე, ნუ ეს ბოლო პერიოდი არის ობამას მმართველობის პერიოდი, ხედავთ რადიკალურ ცვლილებებს. და ეხა ამ ფონზე ჩვენ მივადგებით 2000-იანი წლების საქართველოს და ნაციონალური მოძრაობის მოსვლას ხელისუფლების სათავეში. მე ხომ მინდა რომ ხაზი გაუსვა ერთ ფაქტორს. ნაციონალური მოძრაობა აცხადებს, და ეს არის მათი დეკლარირებული პოლიტიკური კურსი, რომ ისინი მათ შემოაქვთ ლიბერალური დემოკრატიის პრინციპები, ისინი ადასავლურებენ საქართველოს. ეს გადასავლურება გამოიხატება კიდე პარალელური ტერმინი არის მოდერნიზაცია. ანუ ეს არის მოდერნიზაცია საქართველოს. და მოდერნიზაცია ავტომატურად გაიგება გადასავლურებად. ეს ერთი მხარე, ვთქვათ, ოფიციალური გეზი თუ იდეოლოგიური ნაწილი რო ავიღოთ, რაც დეკლარირებული აქვს ნაციონალურ მოძრაობას. მე მაშინაც მქონდა კრიტიკული შენიშვნები და პუბლიკაციები და ფაქტობრივი ფაქტების მოტანით, მაგალითად 2010 წელს ევროპარლამენტი გამოდის სოციალისტური ფრაქცია ინიციატივით ანტიდისკრიმინაციული კანონის საგანგებო პრეამბულისა კანონის შესახე საკანონმდებლო ინიციატივით, რომელიც გულისხმობს სწორედ ჰომოსექსუალური ნიშნით ადამიანის, ჰომოსექსუალური ნიშნით ადამიანის დისკრედიტაციის წინააღმდეგ ზომების მიღებას. და საქართველო როგორც ასოცირებული არ არის, მაგრამ მას აქვს მის მიცემის უფლება, საქართველოს დელეგაცია, რომელსაც რა თქმა უნდა ნაციონალური მოძრაობა ხელმძღვანელობს, აცხადებს, რომ ჩვენ არ დაუჭერთ ამ ინიციატივას მხარს და იქ მოტანილი მქონდა ამ დელეგაციის წარმომადგენლის სიტყვები, რომ უმცირესობის უფლება არ უნდა იქნას უმრავლესობის უფლების ხარჯზე დაცული. ანუ უმცირესობისთვის უფლებების მინიჭება გულისხმობს უკვე უმრავლესობის უფლების შეკვეცას. მაშინ რა გამოდის უმრავლესობის უფლება? არის ის, რომ უმრავლესობის კანონიერი უფლება ჩაგრავდეს უმცირესობას. აი ფაქტობრივად ეს აზრი იქნა გაჟღერებული, რომ ის მისი პრივილეგია არა, რისთვისაც არ უმრავლესობა თუ არ დაჩაგრე უმცირესობა, რა. და მეორე, ეს უკვე მართლა რაღაცა ცნობიერების პარადოქსია, შეიძლება ითქვას, წარმოდგენა, რომ სახში რაც გინდა ქენით. გარეთ ნუ გამოდიხარ. და ეს ძალიან ბევრ სხვა ისტორიარი, ამავე დროს მგონი ეს არის გასაღები ზოგადად იმ კულტურული თუ პოლიტიკური შინაარსის ფონის, რომელიც ამ თემის უკან რეალურად დგას. და ეს არის, მე არ წვეთ კავშირს სააკაშვილის პოლიტიკას და პირიქით, ხომ დაუბრუნდები. მაგრამ ეს საუცილებელი გადახვევა მგონია. პირიქით აუცილებელი ფონი არის, იმიტომ რომ აქ საქმე არის არა კონკრეტულად სექსუალურ რომელიმე სექსუალურ ორიენტაციაზე, ჰომოსექსუალობაზე, არამედ საუბარი არის ისევ და ისევ უცხოს განსხვავებულის ხატებაზე
და ამ შემთხვევაში განჯის კრიტერიუმი არის მხოლოდ და მხოლოდ ევგენიკური. ანუ ზუსტად ის ფსევდომეცნიერება, რომელზეც იყო ფაშისტური იდეოლოგიები და ფაშისტური პოლიტიკა დამყარებული, რომ ვიღაცას აქვს არსებობის უფლება, რომელიც შეესაბამება ამ რასობრივ იდეალს, ნაცისტებთან როგორც არის, არიული რასის იდეალს, ძლიერი ფიზიკურად რაღაცა ქერა, ცისფერთვალება, მკვრივი, ქალი უნდა იყოს შობადი და ბევრი ბავშვის გაჩენის საშუალება კონდეს და ასე შემდეგ, ანუ რაღაცა კვალწარმოების საჯიშე ცხოველი. და ეს მოდელი, საჯიშე ცხოველის მოდელი ზუსტად ასევე ჩაიწერება ნაციონალიზმებში. და ამ ნაციონალიზმის გამოხატულება არის სწორედ ზოგადად, აი ვისი დანახვა არ გვინდა ქუჩაში. და რაღაც მარტო ჰომოსექსუალზე არ არის. აქ უკვე ხედავთ, არ გვინდა დავინახოთ, თქვათ, შეზღუდული შესაძლებლობების ადამიანები. რა უნდათ, რატო გამოდიან ქუჩაში? რა ხა მაგათ გულისთვის გავათავისუფლოთ კიდე ტროტუარები და არ დავაყენოთ იქ მანქანები, არა? რა უნდა დაეტიოს სახლში, თუ ფეხზე დგომა არ შეუძლია. და ეს ღია დისკურსი, ეს არის თანამედროვე ქართული დისკურსი. ანუ ეს ამას ვერც მალავენ, არა? ამას მოვისმენთ მედიაში, საჯარო გამოსვლებში და ასე შემდეგ. არანი მარტო წამოძახილის დონეზე, მაგრამ მე მინდა ყურადღების გამახვილება იმაზე, რომ აქ არის ზოგადი ისევ და ისევ ზოგადი სტრუქტურა, საყოველთაო სტრუქტურა, რომელიც ინაცვლებს ფიგურებს. ხან ერთი ფიგურა, ხან მეორე, ხან მესამე. ან ყველა ერთად. და ეს ყველა ერთად ამავე დროს არის, იცით, აი პირდაპირ კავშირში მგონია წელს განხორციელებული, თბილისში განხორციელებული ოპერაცია და არა მხოლოდ თბილისში. ღარიბების განდევნა ქალაქიდან. იმიტომ რომ ვიღაცა ტურისტი ან ბიზნესმენი ან ანუ ისევ და ისევ არაკომერციულობა წარმოადგენა, მაგრამ ეს ქართველის წარმოადგენა არის, ისევ როგორც ვთქვათ, გაპრიალებული პლეხანოვი რო წარმოადგენენ შუშის რაღაცა სიმახინჯეები, რომ ის მისანახავად ჩამოდის უცხოელი, ეს ქართველი პოლიტიკოსის თუ ბიზნესმენის გონებრივი სიჩლუნგის ნიმუში არის, იმიტომ რომ არავინ არ ჩამოდის აქ მისი, რა ქვია, ბილტბორის მინის რაღაცა ფალიკური ღერძის ანახავად. იმიტომ ამით ვერავის ვერ გააკვირვე პირიქით რაღაცა, აი რაღაცა პროვინციული გამოხატულება იმისი, რაც ოხრად არის ქართულად რო ვთქვათ, მთელ მსოფლიოში, არა? და ორიგინალური რაც არის, იმის განადგურება ხდება, აი მართლა საყურებელი და ყურადღების მიპყრობის ღირსი. მაგრამ ეს არ არის მნიშვნელოვანი. მნიშვნელოვანი არის ისევ და ისევ არ მინდა ხედავდე გაჭირებულ ადამიანებს ქუჩაში. ის ცუდ ხასიათზე მაყენებს. და ამიტომ ისინი უნდა გაქრნენ ჩემი ხედვის არეალიდან. ანუ ლოგიკა იგივე არის, რომ სახში რაც უნდა ქნას, მაგრამ მე ნუ დამენახება, მათხოვარი ნუ დამენახება, გაჭირებული მე ნუ დამენახება, ნუ ყიდის გარეთ, აბა სად უნდა გაყიდოს, არა? მაგრამ ამას არანაირი ლოგიკა არ აქვს. სოციალური ეკონომიკური მომენტები, ეს რა თქმა უნდა ძალიშნოვანია, მაგრამ სამაგიეროდ მე უნდა ხედავდე ტროტუარებზე შევდგარ ჯიბებს, რომელსაც ვერ გადავივლი, რომელსაც დაპყრობილი აქვს, მაგრამ იმის დანახვა კარგია. სიმდიდრის სიმბოლო არის, ძალის სიმბოლო არის, ხო, ვიზუალურად განგაცდევინებს რაღაცა ტრაქტორი, ტანკი დგას, არა, და ამხელა არის და რეალურად ამ GPB-სადმი მანიაკალური მიდრეკილება აქაც ხო აი ამ მასკულინურ ძალაუფლების ჰიპერტროფიაზეა აგებული, რომ ეს არის ზემძლავრი რაღაცა სამხედრო მანქანა დგას დიდი, აბსოლუტურად უვარგისი ქალაქისთვის. მაგრამ ისევ და ისევ თუ ფსიქოანალიტიკურად შევხედოთ, სწორედ საგანგაშო ნიმუში დეფიციტისა, სწორედ იმ მასკულინობის იმ გაგებისა, რომელიც ამ ხალხს აქვს, არა? როდესაც შეიძლება ფროიდმა 1930 წელს თქვა კიდე, რომ მანქანა არის ადამიანის ხეულის გაგრძელება და აღიქვამს როგორც ხეულის ნაწილად, არა? და როდესაც აი ამ ხელა რაღაცა გონია, რომ შენ გადაიქცევი გიგანტად, გოლიათად, როდესაც გიგანტურ მანქანაში ზიხარ, ეს რა თქმა უნდა სწორედ აი ამ საკუთარი თვით შეფასების დაქვეითებული უნარის პირდაპირი მანიფესტაცია არის, არა? რომ ამის ნიადაგზე გინდა შენი კომპენსაცია მოახდინო სიდიდის და გაზრდის და აი ამ რაღაცა პრიაპისტული ფორმის შემოტანით. აი აქ კიდევ ერთ ასპექტს შევეხები და მივყავართ პირდაპირ, არა, ორი ასპექტი მინდა გამოყო და ამით აღარ მოგაწყვეთ თავს.
ერთი არის როგორც უკვე ვახსენე ნაციონალიზმი, ანუ რო შევკრათ ქართველი არ შეიძლება იყოს ასეთი. ანუ აბსოლუტურად ევგენისტური, ევგენიკური პარადიგმა. ანუ ის პარადიგმა, რომელსაც ეფუძნება ნაცისტური, ფაშისტური ცნობიერებები. რომ აი ესეც რომ ხედავ არ მსიამოვნებს და ის უნდა ამოძირკული იქნას ან გაქრეს ჩემი ვიზუალური სამყაროდან. ამავე დროს ცალკე გამოსაყოფი არის აქ ჰომოსექსუალიზმის, როგორც ამბობენ, პროპაგანდა. თავისთავად, ნუ რა არ არსებობს ესეთი პროპაგანდა, არა? Ну, პროპაგანდა არსებობს идеოლოგიის, ვთქვათ, სარეკლამო დონეზე, რომ ესე Coca-Cola დალიე მოგიკლავს ხურვილს, მეუბნებით იმისა, რომ Coca-Cola პირიქით ხურვილს აღძრავს და აკი არ კლავს, არამედ პირიქით უფრო გაწურებს. და ასე შემდეგ, ანუ ჩვეულებრივი რაღაცა ტყუილი, არა, მაგრამ პროპაგანდით ადამიანი ვერ შეიცვლის თავის სექსუალურ გემოვნებას. შეუძლებელია. თუ და მე ვიტყოდი რომ თუ ამას უწოდებდით პროპაგანდას, რომ ადამიანს, რომელსაც რომელიც განიცდის ძალიან ძლიერ სოციალურ, კულტურულ, ფსიქოლოგიურ წნეხს იმის გამო, რომ მას არ შეუძლია იცხოვროს თავისი სექსუალობით და თუ კი პირობითად დაერქვეოდა პროპაგანდა იმას, რომ მას დაეხმარო იმაში, რომ რეალისტეს, იმიტომ რომ სექსუალობა არც არაფერი პირდაპირი კავშირში არ არის არც გამრავლების ანიმალურ ინსტინქტთან და არც უბრალოდ რაღაცა მოთხოვნილების დაკმაყოფილებასთან, ეს არის ფსიქოლოგიური ფუნდამენტი ადამიანის ადამიანის ფსიქიკის იქნება თუ უამრავი სხვა ასპექტის, ახლა უბრალოდ უაზრობა იქნება, ახლა ამას გაშლა დავიწყოთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სხვადასხვა ასპექტს მოიცავს, არა? ესე თვითონ სექსუალობის მიმართ დამოკიდებული. შესაბამისად ადამიანი ვერ იქნება რეალიზებული, თუ ის ვერ ახერხებს მოახერხოს საკუთარი სექსუალობის იმ ფორმით რეალიზება, რა ფორმითაც მას მისი ფსიქიკური წყობა თუ ფსიქოსექსუალური წყობა კარნახობს, რა ფორმაც მის ლიბიდოს აქვს, მის სექსუალურ ენერგიას. და შესაბამისად ის განცირულია მუდმივი არა ტანჯვის, ტანჯვის გარანტიას, ტანჯვისგან გათავისუფლების გარანტიას არავინ არ გაძლევს ადამიანს, მაგრამ ყველა ფორმა შეიძლება მოიძებნოს. ჯილდელოს აკეთი მარსელ პრუსტზე ციგნში ესეთი ის, რომ ჰეტეროსექსუალებსაც საკუთარი სოდომი და გომორა აქვთ, ანუ მისი გაიგივება ჰომოსექსუალობასთან არასწორია, ანუ ეს ის ყველა ჰეტეროსექსუალიც ასეთივე სოდომიელ გომორელი არის, სოდომელ გომორელი და არანაირად ეს არ უკავშირდება ერთ რომელიმე ფორმა სექსუალობის. ნაციონალიზმი და სწორედ ნაციონალიზმის ეს სახე და ნაციონალიზმი მე-19 საუკუნეში გაჩენილი ნაციონალიზმი, რა თქმა უნდა, ისევ და ისევ არის დომინანტი მამის, დომინანტი მამაკაც მამრის ფიგურას ეფუძნება და ჩამოყალიბებულ სტერეოტიპის კვლავ წარმოება უნდა მიმდინარეობდეს. ამავე დროს ნაციონალიზმი არის დახურული უცხოს თვის. ანუ ის თავს იცავს უცხოსგან, იმიტომ რომ ნაციონალიზმი გულისხმობს უკვე ხაზის გავლებას, ზღვარის დადებას, ეს არის ჩემიანი, ეს არის უცხო. და ჩემიანს ჩამოეცმება გარკვეული უნიფორმა, რომ აი ამ ნიშნების მატარებელი არის, რომელიც არ ჯდება ამაში, კიდევ ვიმეორებ, მისი ექსტრემალური გამოვლინება ფაშიზმის თუ ნაციზმის სახით გვაჩვენებს რეალურ სახეს, რაც ვთქვათ, უფრო ბილ ფორმებში ნაციონალიზმი შეფარული არის. შესაბამისად, როდესაც ჩდება ტიპაჟი ადამიანის, რომელიც არ შეესატყვისება იმ ნორმატიულ სტერეოტიპებს, უნდა მოხდეს მათი გარკვეული თვალსაზრისით რაღაცნაირ კლასიფიკაცია ამავე დროს, არა, რომ ის არის უცხო. და მაგრამ თან იცი რომ ის არ არის უცხო, შენიანია, მაგრამ ის მოხდა, მისი გადაგვარება მოხდა მართული არის გარედან. და ამ გარედან მართულობას ემატება ერთი ასპექტი. ჰომოსექსუალური, მე ესე დავარქვევდი, რა ვიცი, შეგვიძლია ჩავანაცოთ LGBT LGBT დისკურსით, ანუ რა სახელიც არ უნდა დავარქვევთ, იგივე LGBT იქნება, ქვიარი, ანუ შემოდის უცხო სიტყვები.
არაბუნებრივი და უცხო ქართული ენისათვის და კულტურული სამყაროსათვის. ეს ხდება სწორედ იმ ფონზე, როდესაც ნაციონალიზმს აძლიერებს და თანამედროვე ქართულ ნაციონალიზმზე მაგსაუბარი, სწორედ განცდა იმისა, რომ ეკონომიკურად, პოლიტიკურად, სოციალურად, კულტურულად საფრთხის წინაშე დგახარ და ეს საფრთხე არის გამოწვეული შენი სისუსტით. და შესაბამისად ნებისმიერი დამატებითი უცხო ელემენტის გამოჩენა მხოლოდ და მხოლოდ აძლიერებს პანიკას იმისას, რომ მე ვკარგავ იდენტობას. რეალურად იდენტობის პოლიტიკა არის ნაციონალიზმი და არა ვთქვათ ისა ორგანიზაცია იდენტობა და ის სიტყვა იდენტობა გაიგივებული არის ნაწილობრივ დღემდე საზოგადოების ნაწილში ჰომოსექსუალობასთან. თუ იდენტობაზე ლაპარაკობ, ეს იგი ჰომოსექსუალობა არის. იდენტობა პირველ რიგში არის ნაციონალიზმი. ნაციონალიზმი, აი ზმი, რომ აი ეს არის ქართველი, თქვათ, აი ამ ადამიანის ერთობა არის და ის უნდა დაინახო ყველგან და თუ არ ემთხვევა მაშინ ის უცხოვდება. ეს არის პირველ რიგში იდენტობის პოლიტიკა, იგივე რელიგიური ელემენტის ჩართვით. და მთელი იმ ფორმულებით, რა, გენეტიკურად ქართველი, გენეტიკურად მართლმადებელი და ასე შემდეგ. ანუ იკვრება რაღაცა წრე. და აი ამ შეკრულ წრეში ჩდება უცხო ელემენტები, თვითონ ჰომოსექსუალური დისკურსის გაჩენასთან ერთად. მთელი რიგი უცხო და გამოუცხოებელი, გაუგებარი ტერმინოლოგიების მეშვეობით. ახლა მე მინდა მოვიტანო, რა თქმა უნდა, ცენტრალური პუნქტი არის ამ შემთხვევაში 2013 წლის 17 მაისი. ალბათ უახლესი ისტორიის შეიძლება ითქვას ერთ-ერთი ყველაზე შემაძრწუნებელი თარიღი და ამ შემაძრწუნებლობას ემატება კიდევ ის, რომ რაღაცა ზენიტს მიაღწია გარკვეული ტიპის განვითარებამ საქართველოში. მაგრამ რისი ზენიტი იყო და რამდენად არის ეს წმინდად სახით, აი დასაწყისში რო თქვით, ფსიქოლოგიურად მოტივირებული ჰომოფობია. რამდენად რეალურად ჰომოფობიური არის ეს აქცია. მიუხედავად იმისა, რომ რა თქმა უნდა, დეკლარირებულ დონეზე, გამოხატვის არტიკულაციის დონეზე ეს არის ანტიჰომოსექსუალური, ანუ ჰომოფობიური манифестаცია ყველაზე დიდი მასშტაბის, რაც კი მე მგონი სოფლიოში ჩატარებული, ალბათ ან ესეთი აგრესიული ფორმით. მე არ მახსენდება ამისი ანალოგია, სადმე ყოფილიყოს. ალბათ შესაძლო არის დაშვება და წარმოდგენა, მე არ ვიცი. და მართლა ძალიან მნიშვნელოვანი, ამ თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი თარიღი და წერტილი საქართველოს უახლეს ისტორიაში. აი ამითაც გამორჩეულები ვართ, ხო? ოთხის გვინდა რომ გამორჩეულები ვიყოთ და გამოვირჩევით როგორც ყველაზე ბარბაროსული რაღაცა აქციის ჩამდარებლები. მაგრამ ამავე დროს აბსურდულისაც. და ვეცდები ახლა ცადო ახსნა იმისა, თუ რატო რა კოდების გადაკვეთა, რა კვანძების შეკრა იყო 2013 წლის 17 მაისს. მე ვიტყოდი, რომ კი აუცილებლად გასათვალისწინებელია ძალაუფლების დემონსტრაციის პრობლემა, რომ ივანიშვილს აჩვენა ეკლესიამ, ვინ მიიყვანა ის ძალაუფლების სათავეში, ვინ დაეხმარა მას, რომ ის უფრო ძლიერია ვიდრე საერო ქვეყნის ხელისუფლება, პოლიტიკური ხელისუფლება და ასე შემდეგ. ის რა თქმა უნდა უამრავი ასპექტი არის ძალაუფლების დემონსტრაცია, ზეწოლა სახელმწიფოზე, კონსტიტუციურ წესრიგზე და ასე შემდეგ. ანუ გამოდის ძალა ქუჩაში, რომელიც არღვევს კონსტიტუციას, არღვევს კანონმდებლობას და სახელმწიფო უძლურია მის წინაშე. ანუ ფაქტობრივად სახელმწიფო აღიარებს საკუთარ კაპიტულაციას დესტრუქციული ძალის მხრიდან და ეს დესტრუქციული ძალა არის ამავე დროს ყველაზე მაღალ ავტორიტეტული, ანუ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია. შესაბამისად ამის შემდეგ უამრავ ახალ ჯილდოებს საჩუქრებს და ეკონომიკურ პრივილეგიებს ისაკუთრებს ეკლესიას. მორიგი ვაბანკი იყო, მაგრამ ამავე დროს ძალის დემონსტრირება. მაგრამ ამ შემთხვევაში საუბარი არის არა იმ სამღვდელოებაზე, ან რომელიღაც რუს მოოლიგარქო ფიგურებზე, რომლებიც აქ ჩამოვიდნენ და აცხადებდნენ, რომ ის დღევანდელი დღე არის იგივე 99 წლის 9 აპრილი და იმპერია ურჩხულს ვებრძვით და ეს რა თქმა უნდა ცინიზმი არის თვითონ 9 აპრილის მიმართაც, არა, ნუ თუ შეადარებ იმას
30 აქტივისტს თავისუფლების მოადგენეზე გამოსულს რუსულ კმილებამდე შეარაღებულ რუსულ ტანკებს და საბჭოთა არმიას და მისადამჯელ ნაწილს, რომელიც ზიანში უძლური ხარ. აქ პროპორციები არის რადიკალურად განსხვავებულია რა, 30-ე თუ 20,000 ეგზალტირებული ადამიანი მიიწევს, მიუძღვის მას საუნდელობა და მიიწევს დაუცველი მშვიდობიანი ადამიანების წინააღმდეგ და პოლიციას გაყავს ისინი იქიდან მთელი ძალისხმევით, რომ არ ჩაიქოლონ და არ განადგურონ. მაგრამ რა არის მუხტი იმისა, რომ ეკლესიამ შეძლო ამ ადამიანების მობილიზება? აი აქ უკვე ვადგებით საკმაოდ სერიოზულ და რთულ პრობლემას. და მე ვიტყოდი, რომ ამისი ერთ-ერთი საფუძველი ეკლესია აღმოჩნდა თარჯიმანი. და აი ბოლო თემად მინდა ეს ახსნა, რას გულისხმობ თარჯიმნობაში და რა თარგმნა ეკლესიამ. ეკლესიამ თარგმნა ის პოლიტიკა, რომელიც ხორციელდებოდა 2004-დან 2012 წლებში საქართველოში, ნულოვანი ტოლერანტობის პოლიტიკა, შესაბამისად ციხის სადამსჯელო თუ რეპრესიული სისტემებით და გამოყენებით იქ ჰომოსექსუალური ფორმის ძალადობით, ანუ მამაკაცების გაუპატიურება. ჩვენ რეაქცია ჰქონდა მამაკაცების გაუპატიურებისა, ქალები რომ გაუპატიურებინათ, ნუ დაახლოებით ისეთი დამოკიდებულება, ავარისთვის არის ქალი თუ არ გაუპატიურეა რა და მამაკაცი რომ გაუპატიურეს, აქ უკვე რა თქმა უნდა დარტყმა არის ეს ზუსტად ნაციონალისტურ სტერეოტიპზე, მიუხედავად იმისა, რომ ნაციონალისტური მთავრობა მის ხელით ხორციელდება. დარტყმა არის ზუსტად ერთ-ერთ მთავარ სტერეოტიპზე, რომ მამაკაცი არის წმინდა, ქალი არ არის წმინდა, რაც უნდა ქართლის დედები იდგას და რა ვიცი, მსგავსი ისეთი. ანუ მთავარ სიწმინდეზე არის შეხება და პლუს ამას ემატება ამ შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ დღევანდელი ხელისუფლება ზუსტად იგივე ეკონომიკურ პოლიტიკას ატარებს. აბსოლუტურად შეიძლება რაღაც თვალსაზრისით კიდე უფრო რადიკალიზაციაც მოახდინა მან სააკაშვილის ან ბენდუქიძის ნეოლიბერალურ, რადიკალურ ნეოლიბერალიზმზე, არა? ანუ ფაქტობრივად სოციალური დარვინიზმის პოლიტიკა, რომელიც ხორციელდება და არანაირად არ შეცვლილა ეს 2012 წლის შემდეგ. გარდა იმისა, რომ თქვა საყოველთაო დაზგობა გაჩნდა და რაღაცა ელემენტარული მიზერული დათმობები გაჩნდა სოციალური თვალსაზრისით. მაგრამ ბევრად უფრო მეტად გაიზარდა იგივე მშენებლობებს რო შევხედოთ, იგივე აი ამ 94-ე მუხთან დაკავშირებულ დებატებს და ასე შემდეგ. ანუ რა ტიპის პოლიტიკა არის? ორიოდეს წინადადებით ძალიან სქემატურად და მოკლედ რო შევაჯამოთ, ეს არის დიდი დიდრების, დიდი კორპორაციების, ფირმებისთვის მაქსიმალური თავისუფლების მინიჭება და მათგან და მათი მეშვეობით შექმნა წინსვლის, პროგრესის, განვითარების, აღმავლობის მოჩვენებითობის. ეს ჩვენ გვაჩვენა ძალიან კარგად ბათუმის ამბებმა რა, იმიტომ რომ ბათუმი არის იდეალური ნიმუში, თბილისი დიდია. და აქ იკარგება კიდევ ეს ფონები, აქ ძალიან აღრეული არის ერთმანეთში. ბათუმში არის ცენტრი მოწყობილ მოპირკეთებული და მის ირგვლივ ბათუმის ცენტრზე უფრო დიდი მოცულობის გარეუბნები, სადაც შეიძლება ითქვას, რომ იქ არის ქვისხანის მდგომარეობა. არც მეტი არც ნაკლები, ეს უბანი, რომელსაც ჭაობს ეძახიან, თუ ხართ ნამყოფი და გინახავთ, ეს ნამდვილი ჭაობი არის, ადამიანი არ შეიძლება ცხოვრობდეს. ის არის, რა ვიცი, სტალინის ეპოქაში ალბათ, რა ვიცი, გულაგში რო ასახლებდნენ ადამიანებს, უარეს პირობები შეიძლება არ ყოფილიყო. ის არის ადამიანის სასიცოცხლოდ ტრული გარემო და იქ ცხოვრობს დიდი ნაწილი ბათუმის მოსახლეობისა, რომელსაც არანაირი სიკეთე, წილი არ ხვდება იმ აღმავლობისგან, რომელიც აი თავისი მთელი ჰილტონების და რედისონებისგან არაფერი არ მისდის იმ მოსახლეობას პირიქით. გარკვეული თვალსაზრისით შეიძლება ითქვას, რომ უფრო მეტი დაიჭაგრება ადამიანი, როდესაც ჩვენს ირგვლივ შენ ქალაქში დგას ესეთ რაღაცები, ხოლმე იქ შეიძლება შეხვიდან როგორც მომსახურე პერსონალი, მიმტანი უკეთეს შემთხვევაში, ან მეძავი, ну მეძავიც თუ იქ სასტუმრო, იმიტომ რომ იქაც პროსტიტუცია არის ერთ-ერთი უდიდესი პრობლემა. და ეს არის რა პროსტიტუციაზე გვაქვს საუბარი, სადაც
ხა ვერ დავასახელებ ვინ და როგორი, იმიტომ რომ მაინც ძალიან დელიკატური თემაა და არის გამოკვლევები, პირველი გამოკვლევები, რომელსაც ზუსტად იმ ინსტიტუტმა ის თანამშრომელის მიერ არის განხორციელებული, სადაც მე თვითონ მუშაობ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში, პირველი დაკვირვებები, როგორი ტიპის პროსტიტუცია არის, იერარქიება დაყოფილი, ხუთი ლარიდან იწყება ტარიფი და ადამიანები არიან შესაბამის სახეობებად დაყოფილი. ანუ ეს არის უმძიმესად ეკონომიკური გაჭირვებას ემატება კიდე დამამცირებლობა ამ ყველაფრის, ანუ როგორ ხდება შენი კლასიფიკაცია. ანუ რისი თქმა მინდა, ეხა ძალიან ბევრი რო არ გავაგრძელო ამაზე და შევაჯამო. სოციალური სიდუხჭირე და უკმაყოფილება ამას ემატება საერთაშორისო ფონი. და საერთაშორისო კონიუნქტურა არის სწორედ სექსუალური ნიშნის დისკრიმინაციის წინააღმდეგ პოლიტიკური და საკანონმდებლო ცვლილებების მიღება და განსაკუთრებული აქცენტის გაკეთება ან ჰომოფობიაზე და ჰომოფობიის აღმოფხვრისთვის მიმართული ზომები, უფლებრივი გათანაბრება და ასე შემდეგ. ეს არის საერთაშორისო კონიუნქტურის ფონი. ამას ამ ფონზე, როდესაც პოლიტიკური ძალა, რომელიც ამავე დროს ეწევა თქვათ შემოაქვს დრაკონული კანონები, ნულოვანი ტოლერანტობის პოლიტიკა, წამებები ციხეში, მამაკაცების გაუპატიურება, ანუ ისე ჰომოსექსუალური თემა შემოდის და პლუს კიდე ემატება მძიმე სოციალური და ეკონომიკური გაჭირვება. აი ამ გაჭირვებათა და უკმაყოფილობათა რეზიუმე ითარგმნება და ამ შემთხვევაში კიდევ ვიმეორებ, რომ ეკლესია არის მთარგმნელი და მას გადააქვს ეს, რომ გვაპიდარასტებენ, ეს პოლიტიკოსებიც ამბობენ, არა, ამას ეს ჩვენ ვიცი ჩანაწერები არის, შეგვიძლია ვნახოთ. მოქმედი პოლიტიკოსებიც ძალაუფლებების სათავეში მყოფნი ამ ნაწილი ამჟამად და ასე შემდეგ. ანუ ხდება გადათარგმნა იმისათვისაც, რომ ვთქვათ, აქცენტი გაკეთდეს არა რეალურ პრობლემაზე, და რეალური პრობლემა ეს არის ეკონომიკური თუ სოციალური პრობლემები, არათანასწორი თანაბარი განვითარება, ანუ უმცირესობა, ეკონომიური უმცირესობა, ეკონომიური თვალსაზრისით და სოციალური თვალსაზრისით უმცირესობა ვითარდება უმრავლესობის ვერ განვითარების ან კიდევ უფრო გაღატაკების ფონზე. გვაქვს სოციალური დარვინიზმის სისტემა და მთელი ეს უკმაყოფილება გადადის არა სოციალური და ეკონომიკური კრიტიკის მიმართულებით, არამედ განტევების ვაცი მოიძებნება და ყველა პირობა არსებობდა იმისთვის, რომ ამას მიიღო ჰომოფობიური შინაარსი. შესაბამისად, ჰომოფობია დღესდღეობით რო შევაჯამოთ, არის, მე ვიტყოდი, რომ ეს არის წმინდად პოლიტიკური შინაარსის, ეს არ არის შემგამცდელობა, რომ რაღაცა რაც მომენტში მიფიქრია, რომ ხო არ გამომდის ქართულ, ისევ ქართულ ნაციონალიზმში ხო არ დგები, ან პატრიოტული, იმით რომ ქართველი კაცი არ არის ჰომოფობი და მასში არის ჩანერგილი პოლიტიკოსების მიმართ. რა თქმა უნდა არის პოლიტიკოსების და ამ შემთხვევაში ეკლესიასაც განვიხილოთ როგორც პოლიტიკურ ორგანიზაციას, რაც არის დღიდან გაჩენისა, მაგრამ და ეკონომიური შინაარსის არა, მაგრამ ეს არის წმინდა პოლიტიკური ბერკეტი, რომელსაც კარგად იყენებს ყველა პოლიტიკურ დონეზე ხდება მისი გამოყენება და გამოიყენება ეს პოლიტიკური ბრძოლისათვის. ერთი მაგალითი რომ დავამატოთ, კი ეს არის ძალიან მარგინალური საბედნიეროდ და კომიკური ჯგუფი, მაგრამ ძალიან აქტიური და პოპულარული ქართულ მედიაში. იმიტომ რომ არქი იბერია, იბერია TV და რაღაც ეგეთები და იმედი და ეგეთი ტელევიზიები მაქსიმალურად ყოველ გადაცემაში პატიჟებენ აი ნეოქართულ ნეონაცისტებს, აბსოლუტურად პრიმიტიული ცნობიერების ადამიანებს, რომლებიც გამოდიან, იყვირიან, იმუქრებიან, იგინებიან და ასე შემდეგ, არა? და რეფერენდუმი, აი თქვა რომ აგორება იმისა, რომ შეტანილი იქნას თუ არა კონსტიტუციაში განსაზღვრება ქორწინების, როგორც ქალსა და მამაკაც შორის და ამაზე რეფერენდუმი და მთელი ამბები, ანუ არაფრიდან შექმნილი. და აი ეს უმცირესობა, ეს უმცირესობაც არ ქვია, ეს არის აბსოლუტურზე აბსოლუტ მიკროსკოპული უმცირესობა. ისინი არიან ზუსტად იმდენი, რამდენიც სასაც ხედავთ ток-შოუებში. რო არავინ არ დაპატიჟოს, მათ უკან არავინ არ დგას საერთოდ. აი ესეთი უმცირესობა, ეს რაღაცა ეგზემპლარები, რომელსაც მედია პოპულისტი და ძალიან პრიმიტიული ქართული მედია, როგორც რეანიმატორიუმში, ისე აცოცხლებს მათ და შესაბამისად ხდება აი ამ ჰომოფობიური დისკურსის კიდე უფრო მეტად შენარჩუნება. იმიტომ მე ვიტყოდი, რომ ესეც მომაკვდავი არის.
მომაკვდავე არის, იმიტომ რომ რეალურად სხვა ტიპის განვითარება არის ფაქტობრივ დონეზე. სხვა ტიპის პროცესები მიდის საქართველოში. ვთქვათ, იგივე კლუბ ბასიანის არსებობა გარკვეული ღიად გეი ბარების გაჩენა, იმათთან მე მაქვს გარკვეული კრიტიკული შენიშვნები, მაგრამ ბასიანი რო ავიღოთ, ვთქვათ, სადაც პირველ ერთი წელი, წელიწადზე მეტია, ტარდება ეს ქვიარ საღამოები. გაჩენა ისეთი ინსტიტუციების, როგორც მე ინსტიტუციას დავარქვი, როგორც არის დარქრომები და ასე შემდეგ. არა, ნუ ფაქტობრივად საქართველოში ამავე დროს საქართველო თბილისი ყოველ შემთხვევაში გარკვეული თვალსაზრისით უსწრებს კიდევაც უდიდეს ნაწილს ყოფილი აღმოსავლეთ ევროპის სოცბანაკის ქვეყნების. არ არის არც რუსეთში, რუსეთში იყო 90 წლებში, მაგრამ პუტინის დროს გაქრა კი არა, დევნა დაიწყო, არა, საგანმანათლებლო დონეზე. ანუ უამრავი თვალსაზრისით საქართველო არის ბევრად წინ წასული დე ფაქტო დონეზე. მაგრამ ქართველი პოლიტიკოსები, როგორც ყოველთვის, ჩამორჩენილები არიან, თუნდაც იმითიც, რომ გონიათ ისევ და ისევ, რომ ეკლესიას თუ ფულებს აჩუქებენ და მიწებს გადასცემენ და ასე შემდეგ, ამითი ის დაეხმარება შემდეგი არჩევნების. შემდეგი არჩევნების კიდე უფრო სუსტი იქნება ეკლესიაც და ამ ტიპის ტრადიციული პოპულიზმი ვერ ძლებს დიდხანს. სტაბილური არასდროს არ არის. როდესაც ხდება დიდი რაოდენობით კონცენტრაცია, ის კონცენტრირებული ენერგიები ამავე დროს ძალიან მალე იფლანგება. ეს ინფლაციის დასაწყისი არის, არა? და შესაბამისად დიდხანს ვერ გაძლებს ეს. და იძულებული იქნებიან შეიცვალოს იმდენად, რამდენადაც რეალური პროცესები, კულტურული პროცესები, რომელიც მიდის, ამისი საწინააღმდეგოა. და მე ვიტყოდი იმასაც, რომ 2013 წლის 17 მაისმა ეკლესიისათვის უკვე ეფექტები იყო. გარდა იმისა, რომ ეკლესიის დისკრედიტაცია დაიწყო და გაშიშვლება, რომ ეს არის ჩვეულებრივი მოძალადე ორგანიზაცია, მთელი თავისი ეკონომიკური მომხრეჩველური ინტერესებით, ამავე დროს ნეიტრალური ადამიანები, რომლებიც აი თქვათ სოციალური, ფსიქოლოგიური კუთხით, ან კონფორმისტები იყვნენ და აყოლილები იყვნენ ვიღაცების აზრებს, მათი რაოდენობა შემცირდა. ანუ დამოკიდებულები, ანუ ძალიან პროგრესულთა რაღაც შემიძლია ავიღო 17 მაისი. იმიტომ რომ ამ დღეს დაიწყო გარდატეხა, რეალური გარდატეხა აი ამ პროცესებში. ცუდი ფორმით, საშემზარავი ფორმით, მაგრამ როგორშა სხვა უკეთესი ვარიანტი არ მოიძებნებოდა იმ პირობებში, რომელშიც ჩვენ როგორ განვითარებაში ჩვენ მიმყოფებოდით. ნუ так დავამთავრებ და თუ გეკნათ შეკითხვები, სიამოვნებით გავცემ პასუხს. ნინო. დაანი მაგრამ მე ერთად ერთი რაც დამაკავთ ალბათ ეს არის ის რომ ქართულ მამაკაცებს ძალიან ეშინიათ რომ მინდა ნარჩათ ალბათ რომ ძალიან მამაკაცები ვერარიან და აი ქალაჩვენები არიან. ყველა მომენტში იმიტომ რომ ხო ანუ ეს კომპონენტი ძალიან მნიშვნელოვანია. ის რომ ქალები ან მეორე ხალხს მომენტიან სებები ვარ და ეს თავმისნე ამ საზოგადოების ჯერობით ეს არის ანუ ალბათ მოვიწენ და ჯერობში ის დამოკიდებულება. მე ვფიქრობ რომ გენდერულად არათანასწორობა რომელიც გვაქვს და რომელიც კიდე იქანს გაგრძელდება, იმიტომ რომ ძალოქმნება მამაკაცების ხელში, ანუ იმ ადამიანის ხელში, ვისაც აქვს სამსახური, ვისაც აქვს შემოსავალი და ჯერჯერობით აქ ქალები ჩვენ მოთხოვ პოზიციებს. ამიტომ ჰომფობიის დაძლევა აი ამ კომპონენტის გარეშე გენდერული თანასწორობის, რეალური თანასწორობის და კანონებში გაწერილის, თავალზე გაწერილის და რაპორტებში ასე ვთქვათ, ხო ფასადური, აი სანამ ეს იქნება, ჩემი აზრით ასევე ჰომფობი იქნება ძლიერი. გეთანხმებით, ნინო, როგორც ხარ ამას გაზმოფერებში ხედა? არ მგონია პირიქით, ანუ რაღაც ის იმ ხედვის პერსპექტივიდან არის, რომელიც რაღაცა ტიპის ბუნებრივი მოცემულობის გამო ვერ მექნება, ანუ ზუსტად ამას ვერასდროს კი შეიძლება არც ისე რთულია, ანუ ჩააყენო ადამიანი საკუთარი თავის სხვა მდგომარეობაში, შენთვის უცხო გამოცდილებაში.
მაგრამ რა თქმა უნდა გეთახმებით შემილეს დავადასტურო თქვა იგივე ბიოლოგიური მასკულინური პოზიციიდან რა რომ თავარი აი ეს მაგალითს მოვიტან ყველას კარგად გეხსოვებათ იმაზე ამ ანტიდისკრიმინაციულ კანონში არის პუნქტი და ეს ხოთშეს მე ფიქრობ რომ ამან გააშიშვლა რეალობა პუნქტი იმაზე რომ ვთქვათ შესექსუალური ნიშნის დისკრედიტაცია არ უნდა არსებობდეს და ერთ-ერთი მოწინააღმდეგე ცნობილი ქართველი რაინდიდელი ბიზნესმენი გამოდის ესეთი არგუმენტით. ეს შეგიძლიათ ნახოთ არის YouTube-ზე, თუ არ ვცდები ნინო ჟიჟილაშვილთან გადაცემაში იყო, რომ მე არ მინდა მომადგეს ვარდისფერ კოლგოტკიანი მამაკაცი და ის ვერ გავაგდო სამსახურიდან თუ ანუ რაზე არის ლაპარაკი? ან მე სინამდვილეში სულ არ მაინტერესებს ადამიანის ორიენტაცია. ჩემთვის თავარი არის, რომ მე რაღაცა ფორმით მეზღუდება უფლება თვითნებურად, ვინც მინდა გავაგდო სამსახურიდან და არ გავაგდო სამსახური. თუ დატოვა რა. ეს არის შრომის უფლების დაცვა. ამისი შენიღბა მინდა მე ეროვნული და ქართული ფონდით და რა ვიცი გამრავლების და დემოგრაფიის და ნუ რასაც მინდა ამას მივაკერე. მაგრამ ამას ემატება კიდე ერთი ნიუანსი. ჩემთვის ძალიან საინტერესო ყველაზე შთამბეჭდავი ამ ფრაზაში და არგუმენტში. ეს არის ვარდისფერ კოკოტკიანი მამაკაცი. ახლა ელემენტარული ამბანური ფსიქოლოგიის სფეროში ვრჩებით, აი პირველი კლასის მოსწავლის პირობითაც რო გადავიტანოთ, ან საწყისებში. რომ განსაზღვროთ რა იწვევს ფანტაზიას. ფანტაზია წარმოიშობა ჩემ თავში. არა, და შესაბამისად ფანტაზიეს ის მესიზმრება, რაც მელანდება. არა, ანუ ჩემი სურვილის, ვთქვა, ცნობილი ნებისმიერ სახის ფანტაზია არის ჩემი ასრულებული სურვილი, შეიძლება ნეგატიური ფორმით ნაჩვენები, არა? ანუ ადამიანი, რომელიც იძახის, რომ არ მინდა მეშინია ვარდისფერ პოლგოტკიანი კაცის, აი რატო ვარდისფერ პოლგოტკიანი? მე თუ ვითამაშე ფსიქოლოგის როლს, ვიტყოდი, რომ ის ადამიანი დადეს ვარდისფერ პოლგოტკებით. საკუთარ ფეტიშზე გველაპარაკება, არა? ან ბავშვობაში, ან არ ვიცი, რაღაც გამღამობით იცვამს, ანუ რაღაცა, ანუ რატო ვარდისფერი არის? თან ფემინური ნიშანი არის, არა? იმიტომ რომ რატო წარმოუდგენია, რომ ჰომოსექსუალი აუცილებლად კოლგოტკებით უნდა იაროს და მითუმეტეს ვარდისფერი კიდეს დამადებითი არის, არა? ანუ თუ იქნება ჰომოსექსუალი რაინდი და წვერულვაშიანი და დაკუნთული, შეიძლება იმაზე არ ქონდეს, იმიტომ რომ ფემინის კესის შეცვლის საფრთხე არის, არა? მას არ წარმოუდგენ, ანუ ისევ და ისევ სტერეოტიპს მინგრებს და მოდის კაცი ქალის ატრიბუტი, ანუ მამაკაცის დანგრევა და გაფემინურება ხდება. ყველაფერს დაუშვებ, მაგრამ ის არ გაფემინურებული არის. აი მე ხა ცოტას მაინც ვერ ვიკავებ თავს და ცოტას არისკო მიმართულებით წავალ. რითიც თქვა მე შეიძლება გარკვეული თვალსაზრისით პოლემიკაში შევდიოდე ამჟამად საკმაოდ გავლენიან გენდერულ თუ ქვიარ თეორიებთან. ამიტომ რომ მე ცოტა უკან ვიხევ და უფრო ტრადიციული ფსიქოანალიზის კუთხით შევხედავდი. და ხაზი მინდა გაუსვა გარკვეულ კატეგორიაზე. ანუ ეს არის, რა ვიცი, მრავალწლიანი ფიქრი და დაკვირვება
არის ერთი შემთხვევა, როდესაც ცნობიერად ადამიანი იწყებს თამაშს განსხვავებულის ქესის და იმეორებს იმ სტერეოტიპებს, რომელიც ვთქვათ, მამაკაცი გადაცმული ქალის ტანსაცმელში, ან ვთქვათ, ქალის მანერებს, ასაც ვეძახით, არის ესე ტერმინი მანერული, გულისხმობს იმას, არა უბრალოდ იმიტაციას ქალის, არამედ ქალის პაროდიას. იმიტომ რომ ტრანსგენდერი მამაკაცი არ არის ქალი. ეს არის უტრირებული ფორმით ნაჩვენები ქალის ნიშნები, არა ქალის სტერეოტიპის. არა, შეიძლება ეს არის აბსოლუტურად ლეგიტიმური. ამაზე არ ამაკ ლაპარაკი, ეს მინდა ვთქვა, რომ კი, არა, მე მინდა ხაზი გავუსვა, რომ ეს ის შემთხვევა არ არის. მეორე არის შეიძლება ეს იყოს კარნავალური ფორმის, არა, ვთქვათ, gay pride-ებზე, აღულმებზე, სადაც ნახავთ გადაცმები და ეს არის ტიპიური კარნავალური ფორმა. მსგავსი ანალოგიები შეგვიძლია ვნახოთ ქართულ ბერეკაობაშიც და აღარ მივდივარ აღწერილ 19 საუკუნეში აღწერილ მელია თელეფიაში და ასე რიტუალურ თუ სადღესასწაულო ფორმებში სულიად ეროვნულ ქართული ნაციონალური და ტრადიციულებია, რა. შეზღუდულ დროში. მაგრამ აქ აი სახიფათოსაც შემოვდივარ. არის ფსიქოლოგიური მექანიზმი, როდესაც უნებლიეთ, ანუ არა ცნობიერად ადამიანი იწყებს და ხაზი მინდა გავუსვა არა ცნობიერად საწინააღმდეგო ქესში გადასვლას, იმიტომ რომ არა ცნობიერ დონეზე საწინააღმდეგო ქესის მიბაძვა აძლევს მას ლეგიტიმაციას დაამყაროს სექსუალური კავშირი საკუთარ ქესთან. იმდენად ძლიერი არის რეპრესიული გამიჯნა, რომ შენ არ აგაქვს უფლება შენის ქესის წარმომადგენელთან კონდეს სექსუალური კავშირი. ანუ შენ იცვლი ნიშნებს, სექსუალურ ნიშნებს, თქვა, რასაც შეიძლება პირობითად ეწოდოს ფემინიზირება მამაკაცის ან მასკულინიზაცია ქალის და ასე შემდეგ, არა? აი ეს ფსიქოლოგიური მექანიზმი და მაინც იმიტომ თქვი, მეუხედავად სწორ ეს არ არის პოლიტიკური. არამედ მუშაობს იმაზე, რომ მასში არის ადამიანში არის შემოსული აი ეს რეპრესიული ცნობიერება. კაცი უნდა იყოს ესეთი, ქალი უნდა იყოს ესეთი. კაცმა უნდა მოიყვანოს ქალიცოლად, ქალი უნდა გათხოვდეს. აი ამ სტერეოტიპის მარწუხებიდან თავის დაღწევის არაცნობიერი ფსიქიკური აპარატი მუშაობს, როდესაც შენ და უნებურად და მე ვიტყოდი, რომ ეს არ არის ცნობიერი მიბაძვა, ეს არ არის არც ტრანსგენდერი, არც ეს არის არაცნობიერ დონეზე ლეგიტიმური საფუძვლის შექმნა იმისა, რომ ხარ მიდრეკილი საკუთარი სქესისადმი. ანუ შენ იცვლის სქესს, იმიტომ რომ არ გიშვებს შენი ცნობიერება იმას, რომ დარჩე იმავე ნიშნების მატარებლად, ანუ შენ უნდა შეიცვალო, ის სხვანაირად ვერ იყო. აი ეს გონია ძალიან ბევრ მუშაობას და არგუმენტაციას საჭიროებს ეს მოსაზრება და მე არ ვარ მზად. ტოტემიზმი არის, მაგრამ ჩვენ ვიყავთ პოლიტიკურ კონფლიქტებს, იქ არის რომ ძალიან მნიშვნელოვანია
მიმდინარეობს თემა პოლიტიკური პარტიების მკრივ, აი რა გუმარება როგორი ურებენ ისინი, თქვა გეი მოძრაობას, გეი აქტივისტთა ასე შემდეგ და მას შეაფასოთ ისინი, არსებობს თქვენ ჩვენი საპატივცემულო რემინდები არა ერთხელ გამოდია ტელევიზიით და მათ შორის აღსანიშნავია გურამ ფალანიშვილი, რა თქმა უნდა, რომელმაც გააჟღერა მესიჯები, აი ჩემთვის ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი, მათ თქვა, რომ თქვათ ერთ-ერთ გამოსვლაში არ ამათ უსურდის ჰომოსექსუალების დაშვება მასწავლებლებად პედაგოგიურ საქმიანობაში უნდა აიგზავნოს. ანუ და მოიყვანა მაგალითად აი ნარკომანებს ხომ არ უშვებდა რა მასწავლებლებად ან პარლამენტში ან რაღაცა თანამდებობებზე. ესე იგი გამოდის, რომ რაღაცა თანასწორობის პრინციპი იღება და ანტიდისკრიმინაციური კანონის წინააღმდეგ ამიტომ არიან ესენი, ხო? აი სადამდე ვრცელდება აი ეს აზროვნება, რომ აი თქვა შეიძლება ასე შეიზღუდოს ადამიანის საქმიანობა მისი თქვა სექტორული ორიენტაციის გამო, ხო? კიდე მაინტერესებს თქვენგან, თუ ვიცით ახლა კონსტიტუციაში როცა იყო ამ ცვლილებებზე საუბარი, იყო თქვა იმაზე ლაპარაკი, რომ სექსუალური ორიენტაცია ჩაემატებინათ თქვა იქ, სადაც საუბარია რასის, ეთნოსის ან რასის იმის თანაცხოვრებაზე, ხო? ესე და ისე გამახსენდა უბრალოდ, რომ ამაზეც მიფიქრია, იყო თქვა ამაზე საკუთ სჯელობა, რომ ეს გაუთანაბრუნდა თქვა გენდერის თანაცხოვრებაზე და შეიძლება ეს გამოიცხადა ამ შემთხვევაში, თქვა აი ესეთ რაღაც საშნელ რაღაცას რაც მან თქვა გააჟღერა, ხო? ამას ალბათ ბევრი პოლიტიკოსი, მიგვიერული პოლიტიკოსები არიან, დიდი ლორკი პანძე და საკმაოდ ისეთი პარტიის წევრები არ ახალთ მიუხვათებს, რომ პარლამენტში არ არიან, ხო? აი რა შეიძლება იყოს მომავალში, როგორ უნდა იმოქმედონ თქვა აქტივისტებმა, აქტიური ორგანიზაციებმა, რა პერსპექტივა საერთოდ ამ იმას, რომ დაიძლიოს რაღაცა დოზით ეს საზოგადოებაში არსებული ჰომოფობია, რომელსაც ერთი მხრივ კვებავს ეკლესია ჩვენი და მეორე მხრივ პარტიები, რომლებიც დეკლარირებულად აცხადებენ, რომ შეუერთდნენ რაღაცა კონვენციას ევროპაში, ევროპულს და ეს იქიდან მოდის და არა ჩვენი პარტიის ამაზონ პარტი. არის ორი პარტია საერთოდ, რომელიც თქვა გაცილებით უფრო ლიბერალურად და ისე უყურებენ აქტივებს, ვიდრე და იმიტომ რომ საზოგადოების აზრის ჩამოყალიბებაზე ეს ორი რაღაცა ძალიან მოქმედებს, ხო? აი როგორც არის ჩვენი პოლიტიკოსი, მათ შეუძლიათ განსაზღვრონ და შეუძლიათ შეცვალონ საზოგადოებრივი აზრი და აზრი ამ მოვლენის მიმართ. არა მარტო დეკლარაციებით და რაღაცა სიტყვებით, არამედ საქმით, განაცლების შეტანით და ასე შემდეგ, ხო? იგი პოლიტიკური ფიგურა, მინისტრი, განაცლების მას შეუძლია რაღაცა გააკეთოს სკოლისგან დაწყებული და სამშობლოდან დაწყებული მაგის გარშემო, ხო? დიდი მადლობა. მე დავიწყებდი მერამდე ანთაც ვიცი ეს კონსტიტუციურ ცვლილებებს, ეს იყო საზოგადოებრივი ინიციატივები, ანუ იგივე ადამიანის უფლებათა დაცვის დამცველი არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან, მაგრამ არც ერთი პოლიტიკური პარტია ამას არ გამოხმაურებია, გამოხმაურებია. რამდენადაც მახსოვს და თუ არ ვწდები, იმიტომ რომ მაშინ არც მიდიოდა ამაზე ლაპარაკი. ხა ფალავანდიშვილი, ნუ ეს ჩოულებრივი ფაშიზმი, აი მართლა მიხეილ რომის ციტირებით, ეს არის ჩვეულებრივი ფაშიზმი, ტიპიური და აშიარებს ძალიან დიდი ნაწილი ჩვენი საზოგადოებისა. ხო, აი მე მაინც იმის იმედი მაქვს, რომ აი ეს ადამიანები არიან მარგინალები. არ წარმოთა მარგინალები, აი საინტერესო რა მგონია, რომ მათი არსებობა საერთოდ, აი ფალავანდიშვილი რომ არსებობს და ეს ვინმე ვიცით, არ უნდა ვიცოდეთ სინამდვილეში, იმიტომ რომ არავინ არ არის, ეს არის ჩვეულებრივი არც კი ღირს ხსენებათ, არა ვის დაკარგვია ერთი ჩვეულებრივი მაკლერი არის, რომელიც ბიზნესმენი ფულს აკეთებს, არა და ნუ ის დამატები ხან გიჟივით გამოواردება პრეზიდენტის არ დაანთო უკავა ას, ნუ აი კომიკური ფიგურები არიან, რეალურად კომიკური არიან ნებისმიერ ფონზე. ნუ ბურჯანაძე არ არის, ბურჯანაძე ეს უკვე ეს ძალიან ბოროტი დემაგოგი არის და მატყუარა არის და საერთოდ იცით რა, აი როდესაც ადამიანებს შერჩათ ძალიან ბევრი რაღაცა, მას და მის ოჯახს და 90-იანი წლების ძალიან ძიმე ამბები. იგივე გავშევახსენებდი პურის ისტორიებს და ეს პურის რიგები რო იყო თბილისში, ვისი დამსახ ვინ იყო ამ დროს პურის კონცერნის თუ ტრესტის თუ ვიღაცის ხელმძღვანელის, მისი ოჯახის ბიზნესი არის ფაქტობრივად, არა და ეს ყველაფერი მათ შერჩათ.
და შეერჩათ ის უხამსობები, რაც მათ ქონიათ ყოველთვის. ეს პატარა კომენტარი და მე დავწერე, რომ მე შეიძლება მაქვს, რომ გაცილებით ტოლერანტული ჩვენი საზოგადოება, ძალიან სწორად ძანით, რომ დე ფაქტო რაღაცები ხდება, რაც ქვეყნებში არსებობს, მაგრამ ამ ტოლერანტობას, რომელიც არსებობს, უნდა ახალისება, უნდა რა თქმა უნდა რაღაცა მეტი სწორი მიმართულების მიცემა. ყველაფერი, აი ერთ-ერთი მაგალითი ეს არის, რაც მოდის თქვა იმუსები, რაც მოდის შემოქმედ ხელოვნებიდან, ხო, იგივე სერიალში ტრანსგენდერი ფიგურის გამოჩენა, იგივე აი ეს მიჩვევა მათი განსხვავებულობის, დანახვის, ყურობის, ყურების უნარი, უბრალოდ, ხო, რომ შეხედო კაცია, ქალია, არის ვინარი, მაგრამ ეს არის უკვე ჩვეულებრივი მომენა შეგადაიხდეს, ხო? აი ამის ხელის შეწყობა შეიძლება ვთქვა, მეტი თავისუფლების მედიის წარმოშენდეს და არტში, არც ხელოვნებაში, ლიტერატურაში არ არის, ხო? ჩვენთან ლიტერატურაში ეს ძირითადად მაინც ფობიური სახეები უფრო არის, ვიდრე არაფობიური. სტერეოტიპები, ეს რაღაცა ფილმები, მე მახსენდება ეს ზაზაურუშაძის ფილმი, საშინო თომოფობიური ფილმი არის. რატომღაც ის ტაბუს დაფშორევად იყო. სამი სახლი ქვია რა, ჟან ლოაშვილი და ის აი საძაგელი სტერეოტიპების რეპროდუქცია მიდიოდა ეს ის როგორ საერთოდ რატო არ ჟან ლოაშვილი რო თამაშა. Ну и დამსახურება ჩაეთვალეს, რომ აი ვიღაცამ გამოსახა. რა ფორმით გამოსახა? Ну იგივე საშინელი სტერეოტიპული ფორმებით. უნიჭობათან რაღაც ეს ფილმის გარდა ყველაფერი იყო. აი ესეთი ფაქტები არის, მაგრამ აი რატო თქვა სხვა თაობის ადამიანებს, რატო არ გამოდიან თქვა რა ვიცი უნივერსიტეტის პროფესორად და რატო არ ლაპარაკობენ ამ თემაზე, თუმცა ძალიან ხშირად იკვეთება და მე შემიმჩნევია, რომ შესაძლოა თქვა ლაპარაკობ რომელიღაცა კულტურულ თემაზე, ან ინტელექტუალურ, სოციალურ თემაზე და იქ აუცილებლად აი ცარიელი ადგილები არის ხოლმე უცებ ეს შავად რო არის გაშავებული რა წინადადებები თითქოს, აი იქ უნდა იყოს ტექსტის ლოგიკა, დისკურსის ლოგიკა, ლექციის ლოგიკა, კარნახობს, რომ აი ამ თემას შეეხო და უცებ ახტები. და აი რაღაცა ესეთი ძალიან ბევრი შემჩნევია ჩემი კოლეგებისგან იგივე. აი რატო? რა ტრამვირებული თაობა ეგეთი ვართ ბოლო-ბოლო და ნუ აი ამას ინაცავთ, ძალიან მოლოდნელი იყო ჩემთვის და ინტერესი ძალიან აგროდა თანხლესაში ტრამპის თონა ჩაიწო რაღაც ძალიან ძვირფასი რაკეტი, რომელიც ხო დოლჩე და გაბანას შექმნა. იყო რაღაც ამდენი 1000 დოლარი, ბევრი და ამაზე ახლა ერთება, რომ რა გონდა ეცოს, როცა ვიმე საშუალო ამერიკის კაფასი, ანუ ამაზე გაცილებით დაბა. მე ინსტაგრამში ამბავი ვარ თქვენ კონკრეტულად გაბანას სტეფანო გაბანას შექმნილიყო და ინსტაგრამში მისწერეს, რომ აი თქვენ რატო მიეცით ეს თქვენი შექმნილი პროდუქტი ამის ცოლს, რომ იმკაცის ცოლს, რომელსაც LGBT პიროვნებების ძინავდი, ასეთ საშინელი აქცია წარმოიწო. თქვენ ხომ ჩვენნაირად, თქვენ ხომ გეი ხარ და გაბანას პასუხია, I am not gay, I am man. და ვინ მიყვარდა, ეს უკვე ჩემი პირადი საქმეა. ხო, ნუ ეგეც... ეგ რა, ეს განსაზღვრებელ, არ უნდა იმას, რომ დაარქვა ეს და იმის გამო გავუშვათ რაღაცა ორიენტაცია, ვიღაცამ თავის იმაში მოაქციოს, ვიღაცა შეიძლება იყოს 1000 გეი, მაგრამ გაბანა იქნება ერთ. შეიძლება იყოს 1000 გეი და კომპოზიტორი ჩაიკოსკი იქნება ერთ. და ყველა გეი ამ გასათანასწორებს ერთმანეთთან. ხო, ან ყველა ქალი, იცით, ქართული ისე რა გამ, კაცი ან ყველა კაცია, ვიდეოს კაცი. კაცამდე მარტო იმას აგულისხმობს, რა ქვია, თქვენ სექსუალურ ორიენტაციას, და პიროვნულობისა და ფსიქოლოგიის სხვა. ხო, რაღაცა სხვა დამსახურებაც უნდა ქონდეს ადამიანს. მე რა თქმა უნდა, გეთახმებით აქ მაგას მაგ პუნქტში ვიძახი, რომ ვთქვათ, არ არის აუცილებელი, შეიძლება დაირქვა, შეიძლება არ დაირქვა. ანუ ეს ინდივიდუალური გადასაწყვეტი არის, არა? Ну, ვისაც სტეფანო გაბანას თუ არ მიაჩნია, საჭიროდ ვიღაცას მიაჩნია. ამდენად რაღაცა საყოველთაო კანონს მგონი ვერ მოვიგონებთ, რომ ვინ როგორ მოიქცეს. ეს ინდივიდუალური გადაწყვეტილება არის. ვიღაცას ელტონ ჯონი გამოდის და საჯარო დემონსტრირებს, შეიძლება სტეფანო გაბანა, რომელიც იგივე დომენიკო დოლჩესტერთან ერთად ცხოვრობენ და არც ხო ოჯახია ფაქტობრივად, არა, მაგრამ ვიღაცა სურს, ვიღაცა ძალიან ინდივიდუალური არის და არ არის დამოკიდებული იმაზე. მაგრამ ან ადამიანს, რომელიც დემონსტრირებს, არ მიმაჩნია სწორად, რომ ვთქვათ, მოუყვენოთ ბრალი, რომ აი რატო დემონსტრირებს. მისი პირადი გადასაწყვეტი არის. ვიღაცას მოწონს, ვიღაცას არ მოწონს, ვიღაცას სჭირდება, ვიღაცას არ სჭირდება. რა ვიცი, აქ მე მგონი რაღაც საყოველთაო კანონზომიერება არსებობს. აი ეს მონეწონას ან არ მონეწონას?
მე ის რომ მოუწოდებს ხო ჩემ ნაირიხა და რატომ ჩემ პოზიციაზე არ ხარ სოლიდარობის საკითხია ანა ხო აი ადამიანის სოლიდარული თემისადმი ჯგუფისადმი იდეოლოგიისადმი და არის ანუ ისიც რა არის აი გასვანცენტი რა ვიყოთ ამერიკელი რეჟისორი ის ერთ-ერთ ინტერვიუში ამბობს რომ მე რაღაც ცოტა მომბეზდა რომ გეი ორგანიზაციები მოდიან და მთხოვენ რომ როგორც ცნობილ მსოფლიოში ცნობილ გეის რაღაცა გამოეხმაურო მაგრამ ამავე დროს გასვანცენტი არის ის ადამიანი რომელსაც აქ აიდაჰო გადაღებული ანუ საკულტო ფილმი და გეი კულტურის ერთ-ერთი რა ვიცი ფუნდამენტური ნაწარმოებია რა ამდენად თუ ვიღაცას აქვს ამ ტიპის გამოხატვის საშუალება ვიღაცა სხვანაირი ბოლბოლო არ რჩება ჩვენ სერიოზულ რეჟისორს ვერ მოვთხოვთ რომ რატო არ ქავდება აქტივიზმით იმიტომ რომ მას არ ცალია მაგრამ შეუძლია ჟესტი გამოხატოს რაღაცნაირად არა სოლიდარობის ნიშნად და მოძებნოს თუნდაც 10 წუთი იმისთვის რომ რაღაცა ჟესტი გამოხატოს ვიღაცას არ უნდა ეს თქვა არა ესე სხვადასხვა ისენი არის ფორმები თქო ვილუკინო ვისკონტი ცხოვრობს მამაკაცთან ერთად თავისზე 35 თუ 40 წუთი უმცროს შეყარებულთან ერთად ასევე ზოგი ფელმუტ ბერგერთან ერთად ანუ დამალვაზე არ არის არაფერი მაგრამ არსად არ ლაპარაკობს ამ თემაზე მაშინაც პაზოლინი თხზულებები აქვს დაწერილი გარდა ლიტერატურული თხზულებებისა და ფილმებისა აქვს ნაწერები კრიტიკული პოლემიკური ნაწერები და თემატიზაციას ახდენს ამის ჟელობს აანალიზებს არა ანუ ძალიან ინდივიდუალური ახლა ვერცეც ვერ მოვთხოვთ ვინ რატო ანუ ვიღაცა ესეა ვიღაცა ისე ბერგერმა გახსნა ყველაფერი დეტალურად სხვებიც ჩაუშვა კიდე სამყაროში სადაც უცხო პლანეტელი გონია თავისთან შენი თავი სადაც ტელევიზორში მულტფილმებიდან დაწყებული გოგონა ბიჭი მოწონს ბიჭს გოგო მოწონს დედას მამა ყავს მამას დედა ყველგან არის ჰეტეროსექსუალური მატრიცა ხო იქ შენი ამბი უბრალოდ არ არის და შენ მაკრობონია და დაწყებული ხარ ბავშვობიდან რომ ანომალია ხარ ცუდი ტიპი ხარ და შენ ხარ სხეულს იზიანებ ამის გამო და იმალები და 16 წლამდე როგორც ჩემ შემთხვევაში მოხდა გათხოვდები თავს აიძულებ რომ ამაკასთან ცხოვრობ ბავშვები გყავს და გძულს შენი თავი მეტყვი რომ იცი შენი ხარ და მიუღებელი ხარ შენი თავისთვის და რაღაცა ტიპის პრივილეგიები გაქვს და მაშინ როდესაც იწყებ გამოსვლას და ამბობ რა მე ის ადამიანი არ ვარ მე ვთამაშობდი 36 წელი ვთამაშობდი არავისთვის არ მითქოს რომ ლესბოსელი ვიყავი და მომბეს და ხელში ამოვიდა და თუ კიდად მომკალეთ 2013 წლის 17 მაისს მე მზად ვიყავი მომდარი ყავ ჩვენ ვიცოდით რაზე მივდიოდით იმიტომ რომ ეს იმდენად აუტანელი დამამდანი ღირსებისთვის დამამცირებელი ყოფა ესე ცხოვრება და დამამა მაშინ როდესაც ქორწილში ულოცავენ ჰეტეროსექსუალები ერთმანეთს ულოცავენ ზეინია მათთვის რომანებს წერიან, მღერიან, ყველა სიმღერაში ის არის და ერთმანეთს არეუბნებიან, რომ შენ შენ სექსუალობას და შენ მოწონებას რატო აფიშირე, იყავი შენთვის ჩუმად, ამას არე მარტო შენ გეუბნებიან და აქ შენ მზად ხარ მოკვდე აი ამ პრინციპისთვის, რომ მე ვარსებობ და შენაირი ვარ და შენ თანასწორი ვარ და არ მაინტერესებს გამითვალისწინე, იმიტომ რომ არაფერ განსხვავდებით მე და შენ ერთმანეთს და ამისთვის მზად ვარ რომ მოკვდე დღეს ამ და ამისთვის ამიტომ გიწევს საუბარი coming out და coming out საქს აი რეპრესირებული რო არის ეს გზნობა ხო რომ შენ ესეთი ხარ მალავა ამას ყველასგან მალავ და coming out-ს ფსიქოლოგიური ელემენტები ეტყვი მე რომ დავიწყე ჩემ თავზე საუბარი ყველას შეუბნებოდი ესე იგი ნაცნობი თუ ხდებოდა გამარჯვების მაგიდან დიდი ხნის ნახა მე მეზბოსები ვარ ცი პრი და უცნაურ მომენტები იყო, იმიტომ რომ ეს ამოხეთქავს მთელი შენი ცხოვრების მანძილზე რომ მალავდი და გინდა რომ ყველას უთხრა დადიხარ. ესეთი მომენტი არის კიდევ. და გარდა ამისა, ეს არის აქტივიზმის ფორმა, მაშინ როდესაც ჩემ მეუბნები შენ ნათესავებს გულიაში ცხოვრებ ნათესავებს, როცით რა ეგრეა რა. ეხლა რაც იცოდი, ქაკამდე დაივიწყე წაშანეთ, ეხლა მე გოგო მყავს გოგოსთან გავძელ ცხოვრებას. კაი. და იქით
იქიდან რომ ყველა რომ წაიშლებათ შენ ძმასთან ერთად რომელიც შენ გაზარდე იმიტომ რომ შემშობლებს ძალიან უჭირდა ფული შონა და მართლა მე გავზარდე ანუ ახლა ყვა გაწყდა კონტაქტი სამუდამოდ მისი მხრიდან მაგრამ ვიღაც ერთი მიგვიყვეთ და უცებ დაგირეკავს მე ესპეს მიმიკო იცი რა ძალიან ბევრი ვიფიქრე მაგრამ ჩემთვის შენ ღირებული ხარ როგორც ადამიანი და მოდი ალბათ ვიყოთ კავშირი ან შენ ხვდები რომ ეს აქტივიზმის ფორმა ესეთია შენ ამბობ მიხარ შენ და მე ეგუებიან ვიღაც ბედი ეგუებო ვიღაც ეგუებო და ვიღაც კიდე ჩემი შვილის კლასე მაგალითად ბეური მოდი ანუ ჩემ შვილს მოგნებდა რომ დე აუ ყველას ჩემზე აფანატებს რა უბედურება ქუჩაში ვიღაც ამხდა შენ ამ ქალს იცნობა ზეცნობა დედა და ვაუ აი გაგანას აზრი პრინციპში ჩავთვალოთ ანუ სამი აზრი არის ახლა სამი აზრი არის მაგრამ არ ქონდა ის პირობები რომელიც დღეს აქვთ ამ ადამიანებს ჩვენთან ხო ის არის ზებოდა ესეთი ტულ გარემოში და იქ მაინ რა თქმა უნდა ხდელგან არის ყველა ქვეყანაში არის რაღაც ის ბი ანუ ბები რომ ეს ერთი ზებოდი არის აი ბეც მასშტაბი ქვეყანა ადგეს და უარი თქვა შენ ადამიანებაზე მარტო იმიტომ რომ შენ არ ვინც გინდა ის მოგწოს ესეთი გარემო მას არ ქონდა და რა თქმა უნდა ის უყურებს უფრო ისე რომ ხომ მე ადამიანი ვარ მე არ ვარ არა ეხლა მეც მომბეზდა ეხლა მეც აღარ მინდა რა გესმოსელობა მე ამ თავ დამალებდა ანუ მე გარდა ამისა რაღაც სხვა რაღაცებსაც ვაკეთებ და იმისთვის ანუ მომბეზდა აი ეგ საფრთხე არსებობს იცით მე ვიფოთ გაბანას შემთხვევაში თუ ავიღებთ და დარწმუნებული ვარ თუ მგონია ეგრე იმიტომ რომ ხა დოლჩი და გაბანა არის მართლა ნუ რაღაცა უკვე სიმბოლო არის რა გეი წარმატებული გეი დიზაინერი წვილი რაღაცა და შეიძლება არის უბრალოდ იმისგან გაქცევაც რომ ნუ შემჭამეთ ამ ჩემი ორიენტაციით არ ჟანჟენე გახსოვთ ეს ყველაზე ცნობილი მისი ინტერვიუ ჰუბერტ ფიხტეს მიერ ჩამორთმეული ინტერვიუ ასევე ცნობილი ჰომოსექსუალი გერმანელი მწერალი. ახლა რატო უსვობ ხას ჰომოსექსუალს, იმიტომ რომ თემატიზაციას ახდენს. ვი ეძახდნენ კიდევაც რომ გერმანელი ჟენე, თუმცა ნუ ჟენი სხვა მასშტაბებია. იქ რამდენი უצებს საუბარს? ერთადერთი პუნქტია, სადაც უצებს საუბარს ფიხტე ჟენეს ემაზე. შენს ორიენტაციაზე უნება რაღაცა. რომ თავს თუ გზნობდი ცუდად და ეს პასუხობს რა პირიქით ვიცოდი რომ ეს არის კურთხევა არის ღმერთისგან და ესეთ ხარჯში აყავს. მაგრამ მე რეუნება რატო მეკითხები ამას? ხუთი რომანი მაქვს დაწერილი, ხუთივე არის მემთხრობელის მიერ აღწერილი საკუთარი სექსუალური ცხოვრება. რა კითხვა უნდა რა უნდა ვთქვა იმაზე მეტი, რაც იქ მიწერე? აღარ მაინტერესებს ამაზე, იმიტომ რომ მე არაფერს არ მალავ. ყველ წაიკითხე ჩემი ნაწერები, რატო უნდა დავდგე და მალაპარაკო ყოფით ენაზე, როდესაც ეს არის ჩემი ენა? და თავიდან ბოლომდე მართლა ჟენე სხვა ჰეტეროსექსუალური მაგალითიც კი არა, შემთხვევაც კი არ ჩდება ზდილობის გამო რომ ერთი ჰეტეროსექსუალი ეჩვენებინა, არა, არ აჩვენებს. ამ სამყარო, ამ მთლიანად ჰომოსექსუალურ სამყაროს აღწევს, არა? და რაღაცომ კიდევ დამატებითი კითხვა. ანუ რაღაცა თვალსაჩინო მე მესმის რომ ხდება ამავე დროს აი ეს მეორე მხარე რო ადამიანის დაყვანა მის სექსუალურ ორიენტაციაზე დაიწყება რომ ის რაღაცა პროფესიას წარმოადგენს, რაღაცას ქმნის, ხელოვანია, არ არის ხელოვანი, არ აქვს შოუ. და მე თვითონ მეტი არაფერი აღარ იყოს, არა? მაგრამ ესეც გამპირობებული არის, თქვა დღევანდელი. ო ერთ დავამატებდი, იცით? ნინო, აი მე ვიფიქრეგეთი რაღაცა, ზოგადად საქართველოში რაც თქვათ, აი ფუკოს რაც ქონდა, რომ დისკურსი შთანთქავს სექსუალობას, ან ლაპარაკი მასზე. ჩვენთან პირიქით შეთ სიტუაცია ჩვენთან არ ლაპარაკი არის, ეს რაღაც საიდუმლო არის. შეიძლება ეს ზოგადად აღმოსავლური ტრადიციაც არის, რომ ეს დუმილით და მისტიფიკაციით ყველაფრის და აი მართლა როგორც რელიგიური საიდუმლო ისეთი ფორმა აქვს, რომ ეს იდუმალებაში და კატაკომბებში უნდა ხდებოდეს. ეს ზოგადად დამახასიათებელი არის გეი კულტურისათვის კატაკომბურობა. მთელი იმ სიმბოლიკაცაც თავად დარქრომი ეს რა თქმა უნდა ეს კატაკომბა არის აბარა არის პირველი ქრისტიანების ეკლესია არის შეიძლება ერთადერთი ეს ამ რამდენიმე ხნის წინ იყო აქ ნაჩვენები ამავე დარბაზში ბიფორსტონ რა ამერიკული დოკუმენტური ფილმი სტონ ვოლანდერ ახლა ნუ ახლა ის იმ გერბეზე და
ავტორსტორო და იქ იყო საუბარი იმაზე მე ჩვენ ვლაპარაკობთ კეი კულტურა დისკოთეკების კლუბების ურიცხვა და შეიცვალა ხო რუსულ არსებობდა მანამდე რაღაცა პროტესტი გეი აქტივიზმი რომელიც როგორც ჩინდებოდა ესეთი გეი რაღაცა კულტურა ბერლინი კარგად ვიცით როგორ ხდება მაგრამ ასე მეორე მიმართულება როცა მიქსტ ეგრეთულებული მიქსტ დისკოთეკები და კლუბები გავითარდა ხო სადაც არა აქვს მშობა ვის რაგულაცია აქვს ხო ადამიანს შეუძლია რეალიზება საკუთარი თავის ნებაძვის უწოდეს ქალი კაცი თუ ტრანსი თუ ვინც სულეთია ხო ეს ალბათ მომავლის ფორმა ეს არის და ალბათ ეს გეი ალბათ ალბათ რაღაცა სხვა ფორმას მიიღებს ან ჩაგდება ან რაღაც ხო თუმცა წარმოგვიდგენთ იდეალური მდგომარეობა ყველა ევროპულ ქვეყანაში იყოს ისეთ დონეზე სამართლებრივი მდგომარეობა ჰომოსექსუალების განათლება ბავშვების იწყებოდეს როგორც შვედეთში ათქვათ პატარა ასაკი და როე უთრან არსებობს ამის თავის და კაცის გარდა კიდე როლი იყოს ვთქვათ მესამე კესისთვის რაღაცა საფიფარეშოები არა ეს როცა იქნება მე ალბათ აი ეს პრობლემაც რომ ვაიმე ვიმარ რა ვარ რაღაცა რაღაცები მაქვს მიმიშვებენ თუ არა ამას თუ სამსახურში სამუშაო ეს ალბათ ჩავადება წარსულს თუ აი იმას გამახსენა კლუბებზე ბერხაინი ხა ყველა ქართველის ისეთი უცნებად ახალგაზრდის განსაკუთრებით რომ ძალიან ხშირად ისეთი ბაბულიკა ქართველების მოხვედრა ბერხაინში უცნება ბერლინში ჩავიდე იმიტომ რომ ბერხაინში შევიდე ბერხაინი არის სოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე დიდი გეი კლუბი უბრალოდ შერეული არის მაგრამ 2-3 სართულ ნახევარია რა უზარმაზარი შენობა არის, ყოფილი ფაბრიკის შენობა არის, გადაკეთებული კლუბად. 2 სართული არის დაქრომები. თან სულიად ისეთი გემოვნების მიხედვით დაყოფილი იქ რაღაც გალიები, სადომაზოხისტური, თუ კლასიკური, თუ რა ვიცი, ყველანაირი. არა, ეს მართლა სუპერმარკეტია. მე მაგალითად ქონდა პროტესტის განცდა, რომ ეს აღარ არის კლუბური კულტურა, ეს არის რაღაც სუპერმარკეტი კლუბის სახით. მაგრამ ეს ამავე დროს არის ყველაზე დიდი გეი კლუბი ევროპის მასშტაბით ყოველ შემთხვევაში, ალბათ სოფლიო მასშტაბით შეიძლება არ არის, მაგრამ ამავე დროს აი ზუსტად ის პროცესი არის, ეს აღარ არის დიფერენცირებული, რა მარტო for men only and for women only, ეგეთი რაღაცები აღარ არის. წამგებიანი ელემენტარულად ეკონომიურად არის წამგებიანი, რომ მარტო ერთი მიმართულებით გააკეთო და არა ვთქვათ კი ბორუსაც კონტრვილაცა იყო და ეს და იმაზე სწრაფად ხდება ვიდრე წარმოუდგენით აი ერთი წლის არის მართლა ბასიანი ხო ხორომი და თავიდან აი ხორომი თვითონ ეს ქვიარ ისა საღამოები რეალურად უკვე თავიდან იყო რაღაცა შიშები რომ რაღაცა მოხდება და არაფერც არ მომხდა რა პირიქით. სულ უფრო და უფრო გაშლა და და რეალურად აი გარკვეული ტიპის აი იგივე ლორდკი ფაინზე ეს ისე ფალამანდიშვილს საერთოდ ვის დაკარგვია, მაგრამ აი მართლა რაღაცა რატო უნდა ვიცოდეთ მაგისი არსებობა, იმას ბრაზდები, მაგრამ სადმე ახსენებ მაგას. ან ამ ტიპის ადამიანები არიან, რომელსაც მეტი არაფერი ცხოვრებაში არ დარჩენიათ და იპოვეს მიაგნეს საკუთარ თემას. აი რა არის, რა არის მათი პროგრამა? რომ ბრძოლა ჰომოსექსუალობის წინააღმდეგ და გეი ქორწინებების წინააღმდეგ. თითქოს აი განიხილებოდეს ახლა დღეს პარლამენტმა ხოლმე გამოიტანოს, არა? ანუ დაფრინავენ და ეს ნიანგებს რო აფრთხობ და რატო არა ამბასადორი ნიანგები, იმიტომაც არ არიან რომ მე ვაფრთხობ, არა? აი დაახლოებით ამ ლოგიკის კომიკური ფიგურები, მაგრამ მე აი საინტერესო არის, რატო თამაშობს მედია ამით? ინგა გრიგოლიას რატო მოყავს ყოველ გადაცემაზე თითო აი ამ ურეიტინგო პარტიის ხალხი? აქტუალურად ჩაშალეს კინოსეანსი, ხო? ეს ძალიან ცუდი რაღაცა რომ მე დავწერე კიდე პოსტი, რომ არ შევა დაუშვა სახელმწიფო. იგი ისა თავისუფალი ჩვენებების სეანსი იყო, ხო? ეს თავისუფალი ჩვენებები არის პროექტი, რომელსაც სახელმწიფო უჭერს თავს გარკვეულწილად ეროვნული კინოცენტრი არის ჩართული რა. და აფინანსებს კიდე პერიოდულად. ესე იგი, შენ ვიღაცა გიგზავნავს უჭიდან მოდის და გიგზავნავს ფილმის ჩვენებას
მომენტ უფეთის ასაკის ეგოდ დებაჟარტული იყო. ევროში ეს აპატიოს იმ ადამიანს სახელმწიფო ესეთი რაღაცა და ეს ხო მე და მე სხვა ფორმას მიიღებს რა. შეიძლება არ შევარდილა, მაგრამ შეგვიძლია სხვა შევარდე იმ სახელმწიფო. მე ვთქვი სახელმწიფო უჯო ცენზურას მიწესებს და მეუბნებას რა ვაჩვენო რა ვაჩვენო ეს ხო ნუ ამას როგორ ამას უშვებდეს სახელმწიფო, თუ მას იღებული აქვს ეს კანონის კანონის კანონი, ხო? შემოქმედების თავისუფლება და არაცენზურა და რაღაცები, რაც კონსტიტუციით არის გარანტირებული. აი, აქ რეალური პოლიტიკა აბსოლუტურად აღწერილია. კი, კი. მას რაც ჩვენ იმდენად სუსტი სახელმწიფოა საქართველოში, იმდენად დასუსტებული და გაუბედურებული და შეიძლება არ ვიცი კორუფციით თუ რაღაცა ინსტრუმენტი არის რაღაცა ტიპის ძალების და დაჯგუფების და კიდე დავამატებდი რომ ქართველი პოლიტიკოსების დაბალი IQ, ანუ დაბალი გონებრივი შესაძლებლობა. მიხვდნენ რომ ეს აღარ არის დღეს მომგებიანი. აღარავის აღარ აინტერესებს, ვერავით არის კამპანიების აგორება, ჯერ აჩვენა არჩევნებმაც და არც არასდროს აღარ იქნება მათი ზენიტი იყო 4 წლის წინ. აი ამ ყველაფრის ზენიტი გამპირობებული იგივე ამ ციხის ამბები, ნულოვანი ტოლერანტობის პოლიტიკით, ძალადობით, მამაკაცებზე ძალადობით და ასე შემდეგ. ეს კონექტურა აღარ არსებობს. ანუ მათი მატარებელმა ჩაიარა. რაც არ უნდა შუაზე გაიგლიჯონ, აღარც დაბრუნდება. ეს 4-5 გვამი, რომელსაც რეანიმატორიუმით აცოცხლებს ირგა გრიგოლია და იბერია და ეგეთი ტელევიზიები და გამოყავთ და აი სერიოზული სახეებით ალაპარაკებენ. აი რა კლოუნადა არის, არის მედიის სირეგვენის ბრალი და აცდენილობის კიდე რეალობა. ოღონდ ვიღაცა მაყურებელი გამბძალონ რაღაცნაირად მოიპოვონ და ყველა სისულელეს აჩვენებენ. არა, ნუ ესე ყვითელი მედია რო ყავს დომინანტი რაც არის. იგივე ასავალ-დასავალი კარგავს ხო თავის კითხვას და იგივე ის ის ბინძური დეზინფორმატორული გვერდები როა რაღაც საქართველოს და სოფლიო და მარშალ პრესი და რაღაცა. მგონი კი უკვე იმდენჯერ მოვისმინეთ ერთი და იგივე უაზრობა მისგან რომ აი 2 წლის წინ 3 წლის წინ ეცინებოდა ხალხს და ხა აღარც ეცინება მაგაზე. რამდენჯერ შეიძლება ერთი და იგივე სისულელე მოისმინო ადამიანისგან რა. ეს ვეღარ ვითარდება რაღაც რაღაც პერიოდში რაც პოზიციაში ვერ შეიძლება მე მგონი იპოვა ამ შემოქმედებაში. ხომ ხო ხო აი ბოლოს მაინც ის არის ეცი და თითქოს ეკონომიკური პოლიტიკის საწინააღმდეგოდ რომელიც მათ აქვთ ესეთი ბაზრის დარეგულირება და ეს ბაზარი არეგულირებს ამის საწინააღმდეგო არის ეს პოლიტიკა იმიტომ რომ აღარ იყიდება აღარ იყიდება ჰომოფობია აღარ იყიდება ამ ტიპის აგრესია მაინც ხელის შეწყობა მიდის მაინც ხელოვნურად ფორსირება, იმიტომ რომ გონიათ რომ ესე და აღარ შეესაბამება ეს რეალობას არ შეესაბამება. ამიტომაც ფიქრობ, რომ რეალურად ეს არის თავიდან ბოლომდე პოლიტიკურად მანიპულირებული მოვლენა, იმიტომ რომ გაჩენილი ჰომოფობია გააჩინა პოლიტიკამ. თავის დროზეც თუ თავის დროზე საერთოდ პირველი ამ გრძალავი კი დაწყებული იქიდან ადრეული შუა საუკუნეებიდან გვიან ანტიკური ხალხი. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. იდეალური საშუალება, უთ ახლა ამ თქვა ვერ დაიწყებ იმას, რომ თქვა ნაცისტებმა ებრაელებს გადაიტანეს ძირითადი აქცია იქ ჰომოსექსუალებს, მაგრამ ებრაელებს და ჰომოსექსუალობა რატო ჩაერთო, ეგეც იყო გარკვეული შემთხვევებით გარდა ევგენიკური იდეოლოგიისა და პრინციპებისა, კიდე ეს რომის ფაქტორი იყო და აქ საქედან საბჭოთა პროპაგანდის რომელიც ნაცისტებს ჰომოსექსუალებად გამოხატავდა და ასე შემდეგ. და აქაც ისე მოხდა რაღაცების დამთხევა, დამთხევა ამ კონიუნქტურის, დამთხევა ამ ნულოვანი ტოლერანტობის, დამთხევა რაღაცების და პოლიტიკურად თარგმნა ჰომოფობიის ენაზე. ა ეკლესიას ვიზრა ელაპარაკება მართლა ხა სინდისის кайსახმეა რა. პირიქით, მადლობა უნდა გადაუხადო იმაზე, რომ ჰომოსექსუალური ტრადიციები არსებობს, ვიცით ეკლესიის დამსახურებით არსებობს. წყაროები ჰომოსექსუალობის ისტორიის არის ყველა საეკლესიო
წმინდა მამების თხზულებები იქნება თუ თეოლოგების თუ პროტოკოლები და საეკლესიო კრებები, სადაც რუის უბლისის კრების ოქმი რო ავიღოთ, არა? 19 პუნქტიანი. მე-19 პუნქტი ეხება ჰომოსექსუალობას. თავისი მოცულობით აღემატება 18 პუნქტს. ანუ თავარ თემად არის ნაჩვენები, არა? ყველაზე დიდი მოცულობის. და ძალიან საინტერესო არის, ეს არის უცვლელი სტერეოტიპი მთელი შუა საუკუნეების ქართულ საეკლესიო ლიტერატურაში და საერო ლიტერატურაშიც. ყოველთვის ლაპარაკობენ ჰომოსექსუალობაზე ნებისმიერ ეპოქაში, მომძლავრდა და მერე მიდის ის, რომ აი არაბებმა შემოგვიგდეს, აი თურქებმა შემოგვიგდეს, აი სომხებმა შემოგვიგდეს, აი ბიზანტიელებმა თავისი ცნო. ანუ ყოველთვის გარედან არის შემოგდებული. ეხა არის ამერიკა და ევროპა გვიგდებს. ანუ არაფერი არ შეცვლილა. ამ თვალსაზრისით, არა? ანუ უცხოდ მოტანილი უნდა იყოს. როდესაც ხდება მისი თემატიზაცია და ისევ რაღაცა გაუცხოების ფაქტორი არის. დავით აღმაშენებელს სჭირდება, რომ გათავისუფლდეს უცხოეთის გავლენისგან და შესაბამისად მისი დაკვეთით იწერება, რა, ეს ოქმი. და კვალიფიცირდება როგორც უცხო გავლენის, იმიტომ რომ უცხო გავლენისგან ავტათავისუფლებს ქვეყანას და შესაბამისად რაც არ მოწონს, ის უნდა უცხო იყოს. ჩვეულებრივი უძველესი და უნივერსალური სტერეოტიპია, რომელიც ყოველთვის ტრიალებს. და ამას ხერხლად ეწირება ადამიანები.